საღამოშიდობისა პარასკევს საღამოს ტრადიციულად პირდაპირ ეთერშია პოლიტიკური ток-შოუ პოზიცია და ჩვენ კვირის მთავარ თემებზე ვისმენთ განსხვავებულ პოზიციებს. დაიწყება თუ არა გამოძიება ვანო მერაბიშვილის სკანდალურ განცხადებაზე და რატომ უცხადებს უნდობლობას უმცირესობა პროკურატურას. რატომ არ სჯერა მართველ გუნდს მერაბიშვილის და რატომ უარყოფს ბრალდებებს პოლიტიკურ დევნაზე, რაზეც ბოლო პერიოდში ოპოზიცია კიდევ უფრო ხშირად საუბრობს, მას შემდეგ რაც დედაქალაქის მერის წინააღმდეგ გამოძიებამ მორიგი ბრალი წაუყენა მას და საქმე აღძრა. ჩვენ დღეს მოვისმენთ განსხვავებულ პოზიციებს მართველი გუნდისგან და უმცირესობისგან, გვექნება დებატები და მოკლე შემიძლია სემონები წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, მართველი გუნდიდან ზურა ბაბაშიძე, თამარ კორძაია, უმცირესობიდან ირვა ნადირაშვილი, გიორგი გაბაშვილი, საღამო მშვიდობისა ოთხივე სტუმარს ბუნებრივია და დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და დავიწყებთ მართველი გუნდიდან თქვენის ნებართვით, ქალბატონო თამარ, ბატონო ზურაბ, რომელსაც გნებავთ გამეცით პირველივე კითხვაზე პასუხი. ანუ საკმაოდ სკანდალური განცხადება მოვისმინეთ ვანო მერაბიშვილის მხრიდან და მეხუთე დღეა ჯერჯერობით ღია კითხვა დაიწყება თუ არა გამოძიება. მინდა ამ თემით დავიწყო, იმიტომ რომ ძირითადი მოთხოვნა ოპოზიციისაც და საზოგადოების ნაწილის ელოდება ალბათ რომ რაღაც გაერკვეს ამ ბავში რაც მოხდა, დაიწყება თუ არა გამოძიება, თუ არის ცნობილი და თქვენ ფიქრობთ თუ არა უნდა დაიწყოს. თქვენ გააკეთეთ სხვა შეს ბატონო ზურაბ განცხადება რომ აი არ მჯერა არ ვენდობოდი არც ხელისუფლებაში ყოფნის დროს მერაბიშვილს და არც ეხლა მჯერა მისი განცხადებების. მე დავიწყო. კი ბატონო დავიწყო თქვენგან. ბო ჯენტლმენური იქნებოდა რომ ქალბატონი. თუ გნებოთ ქალბატონი თამარის. ჩემთვის სულ ერთი ორივე მართო გვსარმოთ. კარგით, მე დავიწყებ მაშინ, იმიტომ რომ არ გამიკეთები ამ საკითხს დაკავშირებით კომენტარი. მოგესალმებით. პირველ რიგში ჩემი პოზიცია ესეთია, ვანო მერაბიშვილი დღეს არის პატიმარი და ის იცავს საკუთარ ინტერესებს ყველა შესაძლებობით, რაც შეიძლება მას ჰქონდეს. და ვფიქრობ, რომ ვენდობი თუ არ ვენდობი, პიროვნულად ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში ჩემთვის. და ალბათ არც საქართველოს მოსახლეობისათვის ის იყენებს ყველა ლეგიტიმურ საშუალებას. მე ვხედავ, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები, ვალდებული ვართ პასუხი გავცეთ ამ ბრალდებებს და პასუხი გავცეთ დამაჯერებლად. და რა ფორმით ან უნდა დაიწყოს გამოძიება, თქვენ ფიქრობთ? იცით რა არის, პასუხის დამაჯერებლად გაცემა ალბათ გულისხმობს გამოძიების დაწყებას. სხვა გზად მე დღეს წავიკითხე ვანო მერაბიშვილის დამცველის ასე ვთქვათ განცხადება, რომელთაც მან მიმართა პროკურატურას, ესეც არის აბსოლუტურად კანონზომიერი და სწორი პროცესი. რასაც აკეთებს დაცვა და ის იყენებს ყველა საპროცესო უფლებას, რაც მერაბიშვილს გააჩნია. ამ შემთხვევაში მე ვიზიარებ ჩვენი საქართველოს პრეზიდენტის მარგველაშვილის პოზიციას, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს უფლება უნდა იყოს დაცული კანონით დადგენილ ფარგლებში. ახლა მთავარი რა არის? რატომ შეიძლება მე როგორც პოლიტიკოსი და არა პროკურატურის თანამშრომელი არ ვენდობოდე და ამ შემთხვევაში ბატონი ზურაბის პოზიციას ვიზიარებ და მე უბრალოდ გადავხედავდი წარსულს. ვანო მერაბიშვილი რო გაეყვანათ, მაშინ ალბათ დღეს უკვე გვექნებოდა სავარაუდოდ აღიარებითი ჩვენება ვანო მერაბიშვილი. იმიტომ რომ ყოველთვის ესე იყო, თუ წარსულს გადავხედავთ, ადამიანები რომლებიც სხვა ხელისუფლება, მაშინ იყვნათ კონტროლი, ეს ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს. ზუსტად ამის აღნიშნვა მინდა, დღეს არის აბსოლუტურად სხვა ხელისუფლება და მისი გაყვანა რომ მოეხდინათ, ალბათ დარწმუნებული ვარ თუ იმ მეთოდებით, რათაც წინ ხელისუფლება მუშაობდა, ვიმუშაობთ ჩვენ, ჩვენც გვექნება აღიარებითი ჩვენებები, მაგრამ ეს არა გვაქვს ამბედნიეროდ. კარგი, იცით რა მინდა უკაცრავად შეგაწყვეტინებთ, იმიტომ რომ უკვე პოზიციებზე მე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ წესების აზრით მოვისმოთ, აი ეს გამოძიების ნაწილი მორჩეთ, ანუ თქვენი პოზიცია გავიგე რომ თქვენ ფიქრობთ რომ გამოძიება უნდა დაიწყოს. ბატონო ზურაბ, თქვენ რას ფიქრობთ? მაშინ რატომ არ დაიწყო უკვე მეხუთე დღეა გამოძიება? ხო, იგივე კადრების ამოღებაზე მოვისმენთ სოზარს უბარის განცხადებაც, რომ აბსოლუტურად აზრი არ შემიცვლი იმასთან დაკავშირებით, რაც სამშაბათს გავიგეთ ამის თაობაზე, მე მგონი ამ კვირის, რომ ანუ მერაბიშვილი თითქოს იყო რაღაც გადაფარებული, გადაფარებულ მდგომარეობაში გაყვანილი და შემდეგ რაღაც ძალადობრივად ცდილობდნენ მისგან რაღაცა ჩვენებების მიღებას. მე ვთქვი და დღესაც ვამბობ, რომ მე ამჯერა ვანო მერაბიშვილს არ ვენდობი მას, მის ბუნებას, მის პოლიტიკურ ცხოვრებას, ახედან გამომდინარე არის მისი ახსავსე პროვოკაციები და ავანტიურები და ახედან გამომდინარე რა თქმა უნდა ეს არის ჩემი პირადი პოზიცია, ჩვენი პოლიტიკური გუნდის პოზიცია და მაშინათვე ესეც ვთქვი, რომ რა თქმა უნდა აქ უნდა ჩატარდეს რაღაც გამოკვლევა, მოკვლევა, არაფართო გაგებით და არაფართო გაგებით გამოძიება, არ ვიცი ხო, ფართო გაგებით გამოძიება შეიძლება ბევრ ცირთულეებთან იყოს დაკავშირებული და ბევრი თანამდებობის რაღაცების უფლებამოსილების შეწყვეტას და ასე შემდეგ, სანამ რაღაც არ გაერკვევა, მაგრამ თვითონ ფაქტი რომ გასარკვევია და ამის თაობაზე შეკითხვეზე პასუხი გასაცემია, რა თქმა უნდა ამაზე თანხმდებით. მაგრამ მე არ მგონია რომ ხალბატონ ნინო ის იყოს რაღაცა ყველაზე მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი საკითხი დღეს ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში და ამ საკითხის გარშემო ასეთი აჟიოტაჟი შექმნა. კი, მაგრამ არ ამგონია რომ ამხელა საზოგადოების ინტერესია, ვიდრე არის წარმოჩინებული, ეს არის ასევე ჩვენი პოზიცია. მე არ მგონია რომ ეს არის ძალიან მაღალი ინტერესი საზოგადოებაში, ეს საკითხი იწევდეს, ახედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ გადაჭარბებულია ამ თემასთან დაკავშირებით. ხო, თუმცა მოძურები იგი დიმიტროვის გააკეთა განცხადება საერთაშორისო საზოგადოების ხედა და ჩემის ხედაც გააკეთა რომ არ არის ისე ამონ ინტერესი საზოგადოების საერთაშორისო რა თქმა უნდა ჩვენი ორგანიზაციების ინტერესი ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან ჩემთვის გასაგებია, ბუნებრივია, სოლიდარულია მათი მდგომარეობა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს საქართველოში არა აქვს ამ საკითხისადმი მაღალი ინტერესი. ეს ფაქტი ესე მოხდა თუ არ მოხდა. ეს არის ჩვენი პოზიცია, იმიტომ მე არ ვფიქრობ, რომ ეს რაღაც არის რეზონანსული ტიპის საქმე, რომელთან დაკავშირებით ამდენი დღე უნდა ვისაუბროთ, გასარკვევად გაერკვევა, მაშინ ვარ დარწმუნებული. არ ფიქრობ, რომ გამოძიება უკაცრავად და უკვე დაგიწყდეს. გამოძიება რომ დაწყებულიყო, ან უფრო მალე ყოფილიყო, მოკლედ იქნებ ამდენი ხანი ეს თავი თემაც არ ყოფილიყო, ბატონო ზურა. დისკრეციული ის კითხვაზე პასუხი არ არის და ამიტომ გაჩნდა. ბატონო, მე მესმის, კი ჩვენ უფრო შეიქმნა აქედან გამომდინარე. ამის გამო იტრა რატომ შეგრძელდა სწორედ ამ თემაზე ამდენი ხანი გახიო. სანდრო გერგლიანის პროცესები, როდესაც პრაქტიკულად დახურული იყო და არ უშვებდნენ არავინი პროცესებს, დღეს უყურებთ ყოველ კვირა დღეს, მე მგონი ვანო მერაბეშვილი პოლიტიკოსებზე მეტად ჩანს დღეს კიდევ ტელევიზიაში. თუ ღია აბსოლუტურად ეხლა რამდენ რამეს ეს ადამიანი იტყვის ღია ეთერში და თქვენი არქის საშუალებით ეხა ყველაფერზე გამოძიება თუ ატარე და არ ვიცი მაშინ ეს დაუსრულებია. ჩვენი არქის საშუალებით იტყვის? არა, ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენი და სხვა ტელევიზიის სამართლო პროცესზე გაკეთდეს განცხადება ბატონზურა და ყველა ამშოთ არ მე შეურაცხყოფილი ვარ. არა, მის ისა უბრალოდ რომელი არქის ნომერ პირველი პატიმარი აკეთებს ძალიან სკანდალურ განცხადებას. ეს ყველაფერი ხო მოთხრობები და არის ძალიან ტრანსპარანტული ეს ყველაფერი რაც ხდება, მაგრამ პარალელს თუ გავავლებთ არა გასუსტებთან დაკავშირებით და ძალიან დიმე დანაშაულები რო ხდებოდა ქვეყანაში პრაქტიკულად მიუღებელი იყო ძალისთვის რომ ვინმეც გაეშუქ ებინა ამ რამე პროცესიდან გამოიტანა რეალობა და საზოგადოების მიეწოდებინა და ახლა აბსოლუტურად განსხვავებული ვითარება და ახედან გამომდინარე ამ საკითხს მიეცა მაღალი რეზონანსულობა, იმიტომ რომ გამოდის ყოფილი პრემიერ-მინისტრი, საჯაროდ აცხადებს რომ ესეთი ფაქტი მოხდა და ახედან გამოვიდა ეს ყველაფერი, თორემ მე ვერ ვხედავ ამ საკითხში რაღაც განსაკუთრებულობას და ძალიან დიდ მნიშვნელობას პირადად არ ვანიჭებ. გასარკვევი გაირკვევა პასუხი გაეცემა. აი, გაირკვევა თუ არა, სწორედ ეს იყო ჩემი კითხვა. კი, გაირკვევა, ეხლა მე ვერ გეტყვი დღეებს, დადებს, საათებს, აქედან გამომდინარე, ესა დისკრეციული უფლებების საგამოძიო ორგანოების, ჩვენ არა ვართ ამ ორგანოების წარმომადგენლები, ბუნებრივია და ვერ ჩავყვევი ამ სიღრმეს, მაგრამ საკითხზე არავის არ გითხია ჩვენ რომ არ უნდა გაირკვეს, რომ ეს მანდამაიც არ გვაინტერესებს, რა თქმა უნდა. მაგრამ ამავდროულად კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი პირადი დამოკიდებული ის უფლება გვაქვს ჩვენ რო დავაფიქსირო ჩვენი პოზიცია რა არ ვენდობით და არა ბუნებრივია ეს თქვენი პოზიცია გასაგებია მე კი ბატონო და გავაგრძელებ ამ თემაზე საუბარს ამაზე საუბარი ჩვენი ხრიდან პოზიცია ესეთია გასაგებია ბატონო გიორგი თუ გნება თქვენგან დავიწყოთ და მე ქალბატონი ირმან თუ გნებავთ ქალბატონისგან თქვენგან დაწყვეტეთ ასევე როგორც მართლმა გუნდმა ანუ მოვისმენთ მართველი გუნდის პოზიცია ცნობილია უმცირესობის პოზიცია რომელიც ბუნებრივია ითხოვს ამ საკითხის გამოძიებას გაქვთ თუ არა იმედი არ ვიცი მე ვიცი ამჟამინდელი პოზიცია ყველა მოისმინა ხო თქვენი გაქვთ იმედი რომ მართველი გუნდი ამას ეს უნდა გაირკვეს და გაირკვევა ამაზე პასუხს მოისმეს თუ არა საზოგადოება და უშვებთ თუ არა რომ შესაძლოა რომ აღმოჩნდეს რომ ვანო მერაბიშვილის განცხადება არ იყო თქვა ბოლომდე სიმართლე რაზეც ლაპარაკობს უმრავლესობა ირმა დავიწყოთ თუ დაიწყებთ კი ბატონო ქალბატონო ირმა დავიწყოთ თქვენ კი ბატონო ბატონი ზურაბი ამბობს რომ შეიძლება პოლიტიკოსებზე მეტად ჩანს ვანო მერაბიშვილი ეთერში. თქვენ ამას უნდა შეეგუოთ, როდესაც ციხეში ყავთ პოლიტიკური პატიმრები, რომლის მიმართაც არის მთელი საზოგადოების ყურადღება მიმართული არამარტო საქართველოში, არამედ მთელს საერთაშორისო სივრცეში. ამას უნდა შეეგუოთ, რომ ის ძალიან ხშირად იქნება ეთერში, როდესაც მას თავზე რაღაცას გადააფარებ და გაიყვანდა ასე მისგან ჩვენებების მიღება შეეცდები, ესეც საზოგადოების ინტერესის და მშრალობის საგანი გახდება და აქ არაფერი არ არის, თქვათ, გასაკვირი. მე მოვისმინე მართველი გუნდის პოზიცია და აქაც კი ორ ადამიანში მე როგორც დავინახე, აზრები არის და მოსაზრებები განსხვავებული. ქალბატონი თამარი ბძანებდა, რომ ამ საკითხზე უნდა ჩატარდეს გამოძიება, ბატონი ზურაბი ამბობს რომ საკმარისი იქნება რომ აქ ჩატარდეს მოკლევა. არ არის აუცილებელი შესაძლოა ბატონი ზურა ბროდ სისხლის სამართლის აპროცესი. კი ბატონო, თქვენ შეგნით შეთანხმდეთ ეს მოკლევა იქნება გამოძიება. მთავარია რომ ამაზე სპეკულაციები უნდა დამთავრდეს თუნდაც ორივე მხრიდან და ამის ერთადერთი საშუალება ჩემი აზრით არის ის რომ დაიწყოს გამოძიება და ამას ხელს არაფერი არ უშლის, გავიდა თითქმის ერთი კვირა და ამაზე ჩვენ ახალი არაფერი არ აგოქვს, ძალიან მარტივი იქნებოდა. იმავე დღეს 4
გამოიჭრე კი ბატონო იმავე დღეს გამოქვეყნებულიყო ეს ფირები ან თუნდაც მიგოღო პირობა რომ ასეთი ფირები გამოქვეყნებული იქნება და ჩვენ ნახავდით ყველა გაიყვანეს თუ არა მიიყვანეს თუ არა მთავარ პროკურორთან კაბატონი თამარი ბძანეს რომ თუ ვანო მერაბიშვილს გაიყვანდნენ უკვე გვექნებოდა აღიარებითი ჩვენებები მე მინდა გითხრათ რომ ბატონმა ფარცხალძემაც სწორედ ესეც თვე დაუშვა მან იფიქრა რომ საკმარისი იქნებოდა რომ ვანო მერაბიშვილს ის დაენახა დაეკაჩავებინა და მიიღებდა ჩვენებს ასე არ მოხდა და ასე ვერ მოხდება. ვანო მერაბიშვილისგან ასეთი ტიპის ჩვენებების მიღება ნამდვილად არ იქნება შესაძლებელი. მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ არ უნდა გადიოდეს ამ ზღვარზე დისკუსია, ვის შეერა და ვის არ შეერა. კანონი ცალსახათი თვალისწინებს, რომ ამ შემთხვევაში უნდა დაიწყოს გამოძიება და თუ სპეკულაციებზე ლაპარაკობთ, თუ ავანტიურებზე ლაპარაკობთ ვანო მერაბიშვილის მხრიდან, მე მაგალითები მინდა უბრალოდ მოგიყვანოთ პროკურორმა, რომელიც ერთი თვის დანიშნულიც არ არის მგონი, თუ არ ვიცი, შეიძლება 2-3 კვირის დანიშნულია, საკმაოდ ბევრი ავანტიურა ჩაიდინა და ძალიან ბევრ სკანდალში მოყვა. შეგახსენებთ, რომ ჩამოშლი მაგალითად, ეს ვანო მერაბიშვილის თემა უკვე ეს ყველამ იცის, მაგრამ აქამდე სანამ პროკურორად დანიშნავდნენ ადამიანმა, რომელიც იყო ვალებში ჩაფლული, უცებ იყიდა ბინა $150,000 თბილისის ძალიან კი ჩანს დეკლარაციაში. მან თქვა, რომ აიღო დიახბატონს რა ვაზუსტებ თუ აცლით დავაზუსტებ, მან თქვა რომ აიღო სესხი $100,000 და იყიდა ეს ბინა. ეს სესხი აიღო კალაძე ივანიშვილის ბანკიდან, მაგრამ ბინაში $140,000 გადაიხადა. მეორე, ალბათ არალოგიკურია, რომ რასმუსენის ვიზიტის დროს ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ 24 მერიის თანამშრომლებს ქუჩებში ბორკილებით ატარებდნენ, ხან დაიჭერდნენ, ხან გამოუშვებდნენ, მაგრამ აი ეს ამბავიც არის ამ პროკურორის ანგარიშზე, ასე ვთქვა. თუ ავანტიურაზე ვლაპარაკობთ, არ დამისრულებიანინო, კიდევ მინდა დავამატო, რომ მინარეთი მოხერხა ამ ადამიანმა და რა ავანტიურაზე ვლაპარაკობთ ვანო მერაბიშვილის მხრიდან. ვინ ვის მოწონს, ვის ვინ მოწონს და ვინ ვის ენდობა, რა თქმა უნდა, ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები მათ სრული უფლება არ ენდობოდნენ ვანო მერაბიშვილს და არ მოწონდეთ, ჩვენი უფლება არ მოგწონდეს, თქვა ხარიბაშვილი ან ივანიშვილი ან სხვა. მაგრამ ამაზე არ არის საუბარი და არც იმაზე არ არის საუბარი, რომ ნუ რა მოხდა, ეს არ არის ესეთი საკითხი, რომელიც არის მნიშვნელოვანი. საკითხი ძალიან მარტივი. ყავს თუ არა ქვეყანას დღეს, მოცემულ მომენტში, გენერალური პროკურორი, რომელიც კრიმინალური მეთოდებით ცდილობს პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე მიიღოს ჩვენებები. მიიღოს ჩვენებები მართლაც ნომერ პირველი პატიმრისგან, ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრისგან, მთავარი ოპოზიციის გენერალური მდივნისგან. გააკეთა თუ არა მან ეს, რომ თავზე გადააფარებინა რაღაცა ტომარა თუ საკუთარი ტანსაცმელი ადამიანს თავზე, გაიყვანა, მიიყვანა რაღაც ცალკე კაბინეტში და იქ ეუბნებოდა, რომ დაგიჭერ ახლობლებს, დაგიჭერ მეგობრებს, შენ მეგობრებს გვერდში მოგისვავ. და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, კიდე ბევრი რამ, რაც თქვა შეიძლება ვანო მერაბიშვილმა ხიათ არ თქვა და ჩვენ ვიცით ადვოკატების მეშვეობით. ანუ არის თუ არა ეს ადამიანი კრიმინალი? არის თუ არა ეს ადამიანი? არა მხოლოდ ის უნდა გადადგეს თანამდებობიდან და გენერალური პროკურორის გადადგომა თანამდებობიდან ძალიან სერიოზული რამ არის და თუ დამტკიცდა, რომ ეს მართლაც მოხდა, მას უბრალოდ სხვა გამოსავალი არ ექნება და ჩემ კოლეგებს უკაცრავად პასუხი, მაგრამ სხვა გამოსავალი არ ექნება, თორემ დაუჭირო მხარი, რომ ეს ადამიანი თანამდებობაზე აღარ იყოს, თუ ამან ეს ჩაიდინა. და არა მხოლოდ გადადგეს თანამდებობიდან, არამედ მის წინააღმდეგ უნდა აიძრა სისხლის სამართლის საქმე და მან პასუხი უნდა აგოს და ეს აუცილებლად ადრეთუ გვიან მოხდება. მაგრამ საუბარია იმაზე, ეხლა დანარჩენი ხელისუფლება ჯგუფურად გაიზიარებს თუ არა ამ პასუხისგებლობას. თუ უბრალოდ იტყვიან, რომ ესე მოდით, ეს ნუ იქნება მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც გუშინ თქვა ღარიბაშვილმა, შეეშვით ამ საკითხზე საუბარს, ვერ შევეშვით ბატონებო, ძალიან მარტივია, ვერ შევეშვით ამ საკითხზე საუბარს, იმიტომ რომ თუ ეს ყველაფერი მოხდა, მაშინ საქმე გვაქვს იმასთან, რომ ეს მართლაც თავზე ხელაღებული ადამიანი, რომელიც ირმამ თქვა უკვე რაღაც ბევრ სხვადასხვა ეპიზოდებში სხვადასხვა სტილით მოქმედებდა, რა ცხადია, რომ ამ შემთხვევაში მან იმოქმედა როგორც ჩვეულებრივმა მაფიოზურ კრიმინალური გარჩევის სტილით. და ის რომ ეს მოხდა, ეს არის 100%-იანი. სხვა შემთხვევაში ჩვენ უკვე გვექნებოდა, ახლა იმდენად მაღალია ინტერესი ხელისუფლების, რომ ნაციონალური მოძრაობა და ვანო მერაბიშვილი დააზარალოს, იმდენად მაღალია ეს ინტერესი, რომ სხვა შემთხვევაში ყველაფერი ძალიან მარტივი იქნებოდა, იმიტომ რომ ვანო მერაბიშვილის საკნის 24 საათიანი მეთვალყურეობა მდინარეობს, ყველა დერეფნის 24 საათიანი მეთვალყურეობა მდინარეობს, გარე პერიმეტრის 24 საათიანი მეთვალყურეობა მდინარეობს. გასაგებია, ანუ კადრებში გამოჩნდა. ყველაფერი იქნებოდა ძალიან ადვილი, იტყოდნენ, რომ ეს კაცი იტყუება, რაღაცა მოელანდა, ამ პროვოკაციას აწყობს, ან ტყვილი ვერსია შემოაგდო და აი ბატონო, ადამიანი შაბათ საღამოს, პარასკევს საღამოდან კვირას დილამდე, ან აგერ ბატონო ერთი კვირის ჩანაწერი, ან 10 კვირის. გასაგებია. კარგი. ციფრული ჩანაწერი 15 წუთი უნდა
გაკეთებას იხილეთ თქვენ თვითონ და დადუმდით, იმიტომ რომ თქვენ იტყუებით, მაგრამ ეს ვერ მოხდება. იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის ყველა და მე მგონი შეიძლება კოლეგებმა არ იციან, შეიძლება რაღაც წრემიცის, რომ ეს ყველაფერი მოხდა. ეს ყველაფერი ზუსტად ასე იყო. ვანო მერაბეშვილი გაიტაცეს საკნიდან აბსოლუტურად უკანონოდ. გენერალურმა პროკურორმა მას მოთხოვა აბსოლუტურად უკანონოდ და ძალდატანები ჩვენებები, მათ შორის ოჯახის წევრებზე და ნათესავებზე მუხარით. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ადრე თუ გვიან ამ ყველაფერს ფარდა აეხტება და ამ გენერალურ პროკურორს მოუწევს პასუხის გება. ხონდა თუ არა მას სხვა პოლიტიკურ ხელმძღვანელებთან შეთანხმებული ეს ყველაფერი, თუ თავად თავის თავზე აიღო ამ რეპრესიების, თქვა ახალი ტალღის ასეთი უგვანი და რეგვენული ფორმით დაწყება, ე უკვე სხვა საკითხია, მაგრამ ის რომ ეს კონკრეტული ადამიანი არის დამნაშავე ამ შემთხვევაში, ამაში მე 100%-ით ეჭვი არ მეპარება და ერთადერთი რამ თუ ვიღაცას უნდა რომ მე დავწმუნდე რომ ეს ასე არ არის, ან ძალიან ბევრი ადამიანი ვინც ფიქრობს რომ ასე არ არის, არა ის რომ ჩვენ არ მოგწოს ვანო მერაბეშვილი და წასულში ვანო სულათიცეოდა. ეს ის პოზიციამ თქვა, რომ ამიტომ ფიქრობთ ქართულ და ეს სულათიცეოდა. მარტივად არის ყველაფერი, ადამიანი სადღაც სხვა პლანეტაზე კი არ ლაპარაკობს. ლაპარაკია მატროსობის ციხეზე, საიდანაც ადამიანი. საერთოდ კამერები და არსებობს კადრები, კი ბატონო. ძალიან მარტივი გადასამოწმებელია. ბატონო ზურაბ, აი ჯგუფური პასუხისმგებლობა ახსენა გოკამ და მე მინდა უბრალოდ კითხოთ, ამ მეორე მხრიდან, იმიტომ რომ ამაზეც ხშირად მოგვისმენთ, იგივე ექსპერტები საუბრობენ სხვადასხვა ეთერებში, რომ მართველი გუნდისთვისაც არის თუ არა ეს საქმე გადამწყვეტი იმ ხრი რომ თუ დამტკიცდა რომ სიტყვაზე პროკურორს ეს არ ჩაუდენია და ვანო მერაბიშვილი ცრუობს სიტყვაზე ამბობ ეს ხომ საკმაოდ ისეთი დისკრედიტაცია იქნება პარტიის რომელიც ასეთ ხმამაღალ განცხადებებს აკეთებს და ბრალდებებს აღწევს დისკრედიტაცია რომელიც შეიძლება ნაციონალური მოძრაობის კონდეს მაგრამ თუნდაც ამ კუთხით ბატონო მართველი გუნდისთვის რომ გამოძიება ჩატარდეს და დადგინდეს სიმართლე პროკურორის კიცებულებებს ამ შემთხვევაში თვითონ იყო პროკურორის როლში, როდესაც ახლა ამას საუბრობდა. უცველად გეტყვით, იმიტომ რომ ისე დამაჯერებლად გვიყვებოდით ამ ისტორიას და ისეთი მტკიცებულებებით გვიყვებოდით ამას, რომ მე მგონი თქვენ თვითონ აი რაღაც პროკურორის როლში მოგვევლინეთ. აი ბატონო. არა, ზუსტად აი ეს დამაჯერებლად, რომ ზუსტად ესე იყო, აი ეს ფაქტები ესე გაიყვანეს, ფარცხალაძემ ეს უთხრა. თქვენ გჯერათ ამის და მე გეუბნებით, რომ ჩვენ არ გჯერა ბატონო გოგო ამის, რომ ესე იყო. ბატონო, ნუ გჯერათ ბატონო. არა, თქვენ მტკიცებულებები არ არის ჩვენთვის მისაღები, არ ვარო მე. მარტივია. ფირები. ზმანო მერაბიშვილი და ნებისმიერი ბატონო ზურა ძალიან მარტივია ყველაფერი. კი ბატონო და ვინ ამბობს უარს თვით რო უარს უარს ამბობს დაველოდოთ გაირკვევა გამო ეს ფაქტები და მე არა მგონია ხალბატონ ნინო რომ ამითი ნაციონალური მოძრაობა კიდევ უფრო დაზიანდება თუ რაღაცა შეემატება ისე და დაზიანებულია მე მგონია ნუ ეხლა ამ ბევრი თუ დაზიანებს როგორ არა პარტიას თუ ნების განმავლობაში ვისმენდი ტყუილებს მერაბიშვილისგან და მისი გუნდისგან ეხლა და ხო მაგრამ მართლა გულს აქვს ამის უნდა ხარ ხო ეხლა ამაში არ არის დიდი და ამ ადამიანებს საშუალება რომ დაამტკიცოს ამას ვისმენდი არა, ეხლა ამ შემთხვევაში ეს რაშვაში. ყვილი ფაქტის სახეზეა ეხლა. ხო რა, თქვენ ყვილებსაც ხო ვისმენდით? ყვილი რომელი ყვილი მოისმენთ? გავიცი, აბა, ლარნახევრად бенზინი ხო არა გაქვს, ჩემ ხო ხარჭაგის ხარ. მაგას მე რომ გადავაცხოთ, ჩემ დავასრულოთ, გადავაცხოთ სხვა თემებზე, მაგრამ ეს თემა დავასრულოთ. კი, გადავაცხოთ თემებზე. ნური მართულობა რო შეიცვალა ქვეყანაში, მე მგონი, ამაზე კარგად უხედავს საზოგადოება და ხდება ეს პოლიტიკური ძალები არჩევნებს აგებენ. როდესმე თქვენ წააგებთ არჩევნებს, არა ეს არჩევნა ხა წასული რაღაცა. არა, რატო არ არის? წასულის აპელირე. ეხლა რაშვაში არის ძალიან მნიშვნელოვანი მომავალზე რომ კარგად შეხედოთ ის შეცდომები რომელიც თქვენ დაუშვით სავალალო თქვენ უნდა დაიცვათ საკითხი რომელიც არის სავარაუდოდ ძალიან კარგად ვიცი ყველა საკითხი ზუსტად ისიც რომ ეს არ მოხდა რა მე დარწმუნებული ვარ რომ არ მოხდა რა ზუსტად ისიც რომ მე მე მჯერა მე მჯერა მე და თქვენ ერთად თქვენ გჯერა თუ არ მოხდა რა მე მჯერა რომ მოხდა ერთად გადავამოწოთ გადავამოწოთ ერთად გადავამოწოთ ზუსტად სწორედ აქედან გამოდინა იგი თქვენ შეხედეთ საპარლამენტო კომისია თქვენ რომ ეხლა გინდოდა რაღაცა დისონანსი საპარლამენტო კომისია ერთად გადავამოწოთ რომ თამარმა თქვა რომ რაღაც გამოძიება და ერთი თუ რაღაცა არ ვიძახი გამოძიება უბრალოდ უხერხული იმით საუბრობთ ორივე თუ ლაპარაკობთ უნდა გამოძიება მოხდეს მოხდეს ფარცხალაძე ხო არ გამოიძიებს თვითონ უნდა უნდა მოხდეს ხო თვითონ ხო არ გამოიძიებს მაშინ მოდი შეხედეთ საპარლამენტო კომისია საპარლამენტო კომისია არ შეიქმნება საკითხი იმიტომ რომ არ არის სახელმწიფო ინტერესის მაღალი საკითხი პრემიერ-მინისტრი პარტიის გენერალური დივანი თუ წაიყვანეს თავზე ჟვანია რომ მოკდა იმაზე არ შექმენით სახელმწიფო კომისია კაცო ჟვანია მოკდა მოკლეს თუ მოკდა დედებში ბოლომდე მაღაზი არ შექმნია და ვანო მერაბიშვილი ყოფილი პრემიერ-მინისტრი რომელიც საჯაროდ გამოდის რაღაცებს თავის სიზმრებს სპეკულირებს საფირმონი შენ ქართული სიზმრებს ეს ჟვანია საქმე საერთეშე ვეხები აუცილებლად იმიტომ რომ თქვენს დაყენეთ მოთხოვნა გასაჯაროებისა არიწება და ერთი წუთი დაასრულეთ აზრი
აი დავა მიდის სწორედ ამაზე რომ რა არის სიმართლე ჯერ არ მჯერა თემით ვერ გაირკვა ბაცები არ არის მე კითხვა მინდა დასაბუთოს ხო შემოწდება და ყველა მადლობა ქაბატონო თამარ აი სწორედ ეს კამათი რომ დასრულდეს მხარებს შორის იგივე კამერებს რაც შეეხმობთ ითქოს რომ 10 დღეში შესაძლოა წაიშალოს ეს კადრები ფიქრობთ თუ არა რომ უფრო სწრაფად უნდა მოხდეს არ ვიცი იმ კადრების ამოღება გასაჯერება თუ მოთხოვნა არსებობს ამ კადრებზე და არსებობს მოთხოვნა ეს კადრები უნდა იქნას შენახული ახლა ამაზე მე ჩემი პოზიცია მაქვს და არა ორაზროვანი სალსახაა რომ საშიშელ აღსრულების სამინისტრო უნდა უზრუნველყოს მისი ასე ვთქვათ და არქივება და შენახვა იმიტომ რომ რასაც წინა ხელისუფლებას უყენებდეს ჟალდებებს იგივე ჩვენ არ უნდა მივიღოთ მანდ იმიტომ რომ სუბარის კომიტეტი იყო რომ გამოძიება თუ დაიწყება მაშინ გადავცემ მანამდე არ მოხდება ეს არის კი საგამოძიებო ორგანოებმაც უნდა მიმართონ მას მაგრამ მე სხვანაირად ვხედავ ამ პროცესს ეხლა ჩვენ რომ დავიწყოთ მე ვთვლი რომ პარლამენტში კომისია უნდა შეიქმნას, იმიტომ რომ ეს კვაზი პროკურატურები, კვაზი სასამართლოები, ვთქვათ მართლმსაჯულების რაზეც მაგალითად ოპონენტები გვეკამათებიან, ხო? არ უნდა შევქმნათ ესეთები და ვეცადოთ რომ ეს სისტემები ჩამოვაყალიბოთ ისე როგორც საჭიროა და როგორც შეშვენის დემოკრატიულ ასე ვთქვათ ხელისუფლებას. მე არ დავიწყებ რა თქმა უნდა წინა ხელისუფლების კრიტიკას, იმიტომ რომ რაც არ უნდა ცუდი ყოფილიყო წინა ხელისუფლება, ეს იმას არნიშნავს, რომ დღეს ჩვენ ვთქვათ შეიძლება იგივე გავიმეოროთ. მათ აქვს აბსოლუტურად ლეგიტიმური უფლება მიგვითითონ ყველა შეცდომაზე და ეს არის სწორი და ჯანსაღი პროცესი. უბრალოდ მე მაინც მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ კი არ უნდა შევეგუოთ იმას, რომ სასამართლო დღეს უყურებთ მერაბიშვილს ეთერში. არა, ეს ჩვენი სტანდარტია, ჩვენ გავხსენით სასამართლო, ჩვენ მივეცით ყველას იმის შესაძლებლობა, ჩვენმა ხელისუფლებამ რომ სასამართლო პროცესზე მივიდნენ, გადაიღონ, დაინახონ, გააშუქონ და ასე შემდეგ და ეს არის ძალიან კარგი. ამიტომ რამდენჯერაც დასჭირდება მედიას, იმდენჯერ უნდა გააშუქოს ნებისმიერი სასამართლო პროცესი, ნებისმიერი ბრალდებულის პოზიცია და ასე შემდეგ და ეს არის კარგი და მონაპოვარი დღევანდელი ხელისუფლების. ეხლა რა შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევას? ჩემ პოზიცია ესეთია, ბრალს ვანო მერაბიშვილი დებს საქართველოს მთავარ პროკურორს, პირველ პროკურორს. ხო, უნდა გამოიწეს გენინსპექცია, უნდა გამოიწეს, რომ ვთქვათ, რომ გამოიწებს ეს გენერალური ინსპექცია. მე ვიტყოდ, რომ ეს გენერალური ინსპექცია მის დაქვემდებარებაშია და ობიექტური ვერ იქნება. ეხლა არსებობს სხვა საპროცესო შესაძლებლობები. ვანო მერაბიშვილმა იმ სასამართლო განხილვის ფარგლებში დააყენა, რომელშიც იხილება მისი ბრალდების საკითხი, ხო? ყავს ადვოკატი, რომელმაც იმ პროკურორს მოსთხოვა ჩანაწერი, როგორც მისი დასაცავი პროცესის შიგნით. დიახ, რა თქმა უნდა, თავისუფლად შესაძლებელია. სისხლის მისი ვანო მერაბიშვილის ადვოკატებს შეუძლიათ დააყენონ შუამდგომლობები, მოითხოვონ საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული წესით მოსამართლეს, რომ ამოიღოს გინდა ამოიღოს, გინდა დათვალიერება მოითხოს. ეს არსებობს, გააკეთეს. ეს არის უკვე სასამართლოს პასუხი. სასამართლო არის ერთადერთი ხელისუფლება, რომელმაც ამ შემთხვევაში მიუკერძოებელი და ობიექტური გადაწყვეტილება უნდა გამოიტანოს და ამიტომ ჩვენ აქ ერთმანეთს არ შეიძლება პასუხისგებლობა სასამართლოს მიანდოს. სასამართლო იმიტომ არის, რომ უფრო მეტი ნდობა იყოს. პარლამენტსაც, პროკურატურასაც და ყველას, ანუ სასამართლო არის ყველაზე მაღალი, ყველაზე მიუკერძოებელი ორგანო და ეს უნდა მოხდეს იმისათვის, რომ
სპეკულაციები დასრულდეს. იგივე პარლამენტთან დაკავშირებით, იგივე პროკურატურასთან დაკავშირებით, მე ვჯერად ვფიქრობ ღია სასამართლო პროცესზე, სასამართლომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. მე ალბათ შეიძლება არ მისურვო საკუთარი თავი იმ მოსამართლის ადგილას, მაგრამ რახან მოსამართლემ ან ეს ტვირთი უნდა ზიდოს და მე გულშემატკივრობ როგორც არ ვიცი, როგორც ადამიანი, როგორც დამცველი, ამ შემთხვევაში დაცვის მხარეს, მან დააყენოს ეს შრომგლობები და სასამართლომ იმსჯელოს ამ საკითხზე. კარგი. ბავშვი, ყველა წარმოადგენელს უმრავლესობის პოზიციები ამ თემაზე მოვისმინე, ამიტომ მე მინდა მეორე თემას შევერხო, თუ შეიძლება. ასეთივე ხმაურიანი განცხადებები მოგისმენიათ ეტყობა. კარგი. მოვისმინეთ ორივე მხარის პოზიცია. ახლა მინდა მეორე თემასაც შევეხო, რასაც ასევე მოყვა თქვენი მხრიდან განცხადებები პოლიტიკურ დევნაზე, გულისხმობ გიგი უგულავასთვის საყენებულ ბრალს. რატომ ფიქრობს უმცირესობა ამ თემის მას რომ გავეშოთ, ვთქვათ, ეს პრემიერის განცხადებები, ყოფილი პრემიერის, მოვისმინეთ და ვთქვათ, მოვისმინეთ თქვენი პოზიციები. თუ გამოძიებას აქვს კითხვები, უნდა დაუსვას თუ არა, ვთქვათ, ნებისმიერ ადამიანს, იმიტომ რომ მოვისმინეთ ზულუკიანის განცხადება, რომ იყო მერი, იყო თანამდებობის პირი პოლიტიკური, ეს არ ნიშნავს არის შარჩევითი სამართალი, მოკლედ მართველი გუნდის პოზიცია ცნობილია. რატომ ფიქრობს უმცირესობა, რომ ესეც პოლიტიკური დევნის ნაწილია? უკავშირებ თუ არა ამას თვითმართველობის არჩევნებს? კლასიკური განმარტება შარჩევითი სამართლის რა არის, რომ თუ მაგალითად ერთი და იგივე პერიოდში მოღვაწეობის დროს, ვთქვათ, გიგი უგულავა თუ ნაციონალურ მოძრაობაში რჩება, მისი ლიდერი რჩება და როგორც არის მის წინააღმდეგ არის დევნა და ის ადამიანები, რომლებიც ქართული ოცნების სახეები გახდნენ, მათ თქვა საკრებულოს ლიდერები გახდნენ, მათ წინააღმდეგ არც ერთი დევნა აღარ გაგრძელდა, ყველა საქმე თაროზე შემოიდო და პირიქით კომიტეტები, კომისიები ჩააბარეს ამ ხალხს, ერთ-ერთი მათგანი საკრებულოს თავმჯდომარედ აირჩიეს, ხო? საკმარისია პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო და გაემიჯნო ნაციონალურ მოძრაობას და წახვიდე მის წინააღმდეგ, შენ მოიპოვე 100%-იანი ინდულიგენციას და ყველანაირი დევნა ყველა საქმესთან დაკავშირებით ამ ადამიანებზე წდება. პირიქით მადლობებს ეუბნებიან და ჩიმენდლებს ურიგებენ. თუ შენ აგძელებ ბრძოლას, თუ შენ აანონსებ, რომ შენ აპირებ არჩევნებში მონაწილეობას, თუ შენ ხარ ოპონენტი პოლიტიკური გუნდის ერთ-ერთი ლიდერი, მაშინ ნებისმიერი საქმე აქტუალური ხდება შენს წინააღმდეგ. ასე იყო საპრეზიდენტო არჩევნების წინაც ვანო მერაბიშვილის დაპატიმრების შემთხვევაში, იმიტომ რომ გენერალური მდივანი იყო და ხო ვისის პარტიულ საქმიანობასთან შეხება ჰქონია. ყველამისის რამხელა დარტყმა პარტიისთვის გენერალური მდივნის დაპატიმრება და ახლა ყველამისის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ახლოვდება და ყველა ის საქმე, რომელიც ამა თუ იმ ფორმით იქნება შეხებაში გიგი უგულავასთან, რა თქმა უნდა წამოიწევს წინა პლანზე. ახლა ჩვენ აქ ბავშვები არავინ არ ვართ, ჩვენც ეს ძალიან კარგად გვესმის, საერთაშორისო საზოგადოებასაც ძალიან კარგად ესმის და ამიტომ რომ, რა ვიცი, ნატოს საპარლამენტო ასამბლეა და ევროსაბჭოდ დაწყებული, ამერიკელი კონგრესმენები დამთავრებული, ყველას აქვს ეს განცხადება გაკეთებული, რომ შერჩევითი სამართალი და ესეთი პოლიტიკური დევნის ტალღა, მაშინ პირველ ტალღაზე იყო აპარატი, აზიანებს ქვეყანას. გასაგებია, მოდი 4 მეფის პოლიტიკური რომ ჩვენ დავზიანდებით პოლიტიკურად, არ ამგონია რომ ჩვენ დავზიანდებით, იმიტომ რომ შეუძლებელია ოპოზიციის ამ მეთოდებით, ასე ვთქვათ, დაპრესვა და მისი დასუსტება და გაქრობა და განადგურება, რადგან ივანიშვილი პირდაპირ ლაპარაკობდა, რომ თუ რიტორიკას არ შეიცვლიან, პროკურატურასთან რიგები იდგება, ხო? მან თავად ძალიან ცხადი ფორმულა პოლიტიკური დევნის და თავად შეესთავაზა საზოგადოებას. მაგრამ დღეს პრემიერი აღარ არის. ეს ქვეყანას დააზარალებს, ქვეყანას დააზარალებს, როცა თავრობის ერთ-ერთი მიზანია უბრალოდ ოპოზიციას ჩირკი მოცხოს, თავრობის ერთ-ერთი მიზანია, რომ ვინც მისი პოლიტიკური ოპონენტია, მის წინააღმდეგ გამოიყენოს სამართლებრივი ბერკეტები და სინამდვილეში არა სამართლიანობა აინტერესებდეს, სხვა შემთხვევაში ხო თავზე ტომარა გადაფარებული პრემიერ-მინისტრი რა უბედურებაა, ხო? სამართლიანობა კი არ აინტერესებდეს. აინტერესებდეს პოლიტიკური მოტივაცია, პატიმრობა, იმიტომ რომ ამაზეც გაკეთდა განცხადებები, გეკაბესელიას გამოსვლას მოყვა თქვენი მხრიდან გადაწყვეტილი პროკურატურას დაასწრო. შეფასებები ელოდება ამას უმცირესობა და მე თქვენ პოზიციას მოვისმენ და რეკლამა. ეს არის პირდაპირ დაანონსებული წინასწარი პატიმრობა, ჩვენ ყველა ვნახეთ გუშინ. ქალბატონი ეკებასელი ერთ-ერთ ეთერში როგორ ამტკიცებდა, რომ პროკურატურა მოითხოვს აღკვეთილ ღონისძიებას. თუმცა პროკურატურის განცხადებაც მოვისმინეთ, მინდა მან შეგახსენოთ, რომ თქოს რომ არ გადაწყვეტილა ჯერ რა. რა თქმა უნდა, პროკურატურა ჩავარდა ალბათ შევასწავლოთ. პროკურატურა ჩავარდა ძალიან უხერხულ დღეში და ამიტომ რა თქმა უნდა მათ სადეს ამის გამოსწორება, გუშინ ეკებასელის განცხადებამ კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა, რომ არ იღებს აქ პროკურატურა არანაირ გადაწყვეტილებას, გადაწყვეტილებას იღებს პოლიტიკური გუნდი ქართული ოცნების, ვინ დააპატიმრონ, ვის რა შეუფარდა. გამორიცხავ თქვენ დეპუტატ საკუთარი მოსაზრება გამოეთქვა. საკუთარი მოსაზრება არ უნდა გამოთქვა მტკიცებით ფორმაში. ეკაბესელიამ გუში მოვისმინეთ პირდაპირ თქვა, მე ვიცი რომ პროკურატურა შევა წინასწარი პატიმრობის მოთხოვნით, ეს არ არის
მოსაზრების გამოთქმა. ეს არის მტკიცებით ფორმაში ამის განცხადება. ჩემი ინფორმაცია ვარაუდოთ. ეს შემდგომ კომენტარებში ბატონ ზურაბ რა ჩამახა ეს ხასაკითხია. მაგრამ ჩვენ სიტყვით მომის გამოდევნებაზე ქალბატონმა ეკამბრო რა თქვა? ქალბატონმა ეკამბრო ჩვენ შეკითხვა გვაქვს. საიდან იცის ქალბატონმა ეს ესე? გეუბნებით რა არიცის? ის მაგივრად მეკცემთ პასუხს რომ არიცის ქალბატონმა ეკა პროკურატურაში შევაკლო. კარგი ბატონ ზურაბ რო თქვენ ცდილობთ ეკაბესელიას გამართლებას და გამოყვანეს პროკურატურაში. ამას ესწრებოდნენ თუ არა ჟურნალისტები თავრობის ხდომაზე, როდესაც ამ მიმდინარე კვირას მივიდა ქალბატონი სევდია უგრეხელიძე, როგორც მერიის წარმომადგენელი, ვიცე-მერი, ბატონმა ღარიბაშვილმა, რომელიც დღეს პრემიერ-მინისტრია, პირდაპირ უთხრა: ქალბატონ სევდია, თქვენ მერის მოვალეობას ასრულებთ? ქალბატონ სევდიას გაუკვირდა და უთხრა, რომ არა, მერი ადგილზეა და ის მე უბრალოდ მოვედი თავრობის ხდომაზე. ამის შემდეგ ბატონმა ღარიბაშვილმა პირდაპირ განაცხადა, რომ ისურვებთ, რომ მალე შეასრულოთ მერის მოვალეობა. მითხარით. და რატო რა მოიკითხეთ ქალბატონ ირმა? კარგი, ეხლა მოვისმენ თქვენ პოზიციას. დაასრულეთ კონკრეტულად. პრემიერ-მინისტრი. წინასწარ არ უნდა ანონსებდეთ, რომ ქალაქის მერის დაპატიმრება. კარგი, მოდი მოვისმენთ პოზიცია. არის თუ არა ეკაბესელიას განცხადება, მსგავსი შინაარსის განცხადებები? უკაცრავად, მითხარით. დაასრულეთ და აი ამ ცოტას ეხლავე მოგწევთ დროს. დაასრულეთ და ეხლავე. თქვენ ამბობთ, რომ არ არის მთავარი საქმე. ერთი ცოტა და ეხლავე, უფრო მეტ დროს მოგწევთ. არა, არა. ლოგინად გახადოთ. შეშე პრემიერ ეხლავე მოგწევთ მაგას. სწორედ ამ კითხვით გადმოვას ხოთა ერთი წუთი გერმან დაასრულოს თუ შეიძლება და მე უნდა მოვისმინო ბატონი ზურაბი და თამარის პოზიციაზე. დაასრულოს და ეხლა უტრირებული რას ნიშნავს დღეს ჩვენი? აცდით რომ დაასრულოს მამაკაცები და ამ წუთას მოვისმენ მართველი მომწყობი. მე ართლი რომ რამე არის ულტრირებული ბატონი ზურაბ ძანებდა რომ არ არის მთავარი საკითხი ხო ანუ მერების შუს ჩამოაცეს თუ არა ტომარა თავზე. მთავარი საკითხი რა თქმა უნდა არის 900 მილიონი გარღვეული ბიუჯეტი და ამაზე უნდა საუბრობდეთ. მაგრამ ისეთ დღეში ყავთ ნაციონალური მოძრაობა ჩაყენებული პირდაპირ არის ფართო მასშტაბიანი პოლიტიკური დევნა. დღეს მარტო ორი დეპუტატი დაბარებული ყო და მთელ დღე დაკითხვაზე. ამ დრომდე გვინიაშვილი იმყოფება იქ. ცალკე ქონდა სასამართლო პროცესები ახალციხეში. ცალკე ქონდა მოლოდინი როდის დანიშნავენ გიგი გულავას სასამართლოს, რას იზავენ, რას იტყვის ბესელია რა და ეს ისმრება ვიღაცას. აი ამის გამო ჩვენ სამწუხაროდ ვეღარ ვახერხებთ იმ პრობლემებზე საუბარს, ამ პოლიტიკური ეს არ არის უტრირებული. კარგი, მადლობა. ეხლა ვისმენთ თქვენ პოზიციას, მოდით. კითხვებით გავყვეთ რა, ძალიან გთხოვთ. დაკითხული შეხეშველი კითხვა. აი პირ ამათ განცხადებაზე მინდა სწორედ კითხოთ უმცირესობის ჯერ და მოგისმენთ. აი ესეთი განცხადებები იგივე ეკაბესელიაზე როდესაც ამბობენ თავრობის ხომის რაღაც მაგალითი მოყვა, არის თუ არა ეს იმის მანიშნებელი თქვენთვის? ან თქვენი პოზიცია როგორია, რომ რაღაც პოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან არის? ჩვენ ვისმენთ, რომ თითქოს არ შეიძლება ნაციონალური მოძრაობის წევრების დაკითხვა, დაბარება გამოძიებაში და ასე შემდეგ. ნუ ეხლა მაშინ რა როგორ რანაირად უნდა მოიქცეს? არ ვიცი, ეხლა დღეს ეხლა ქალბატონი ირმასგან ვიცდებით, რომ ბატონი ღვინიაშვილი არის პროკურატურაში დაბარებული და თურმე ამდენი ხანია, ამდენი ხანია, ამდენი ხანია როგორ არის ის საგამოძიო ორგანოა? მიმართაც არის კითხვები არის ძალიან სერიოზული გირგვლიანის საქმესთან დაკავშირებით პირდაპირ გამოქვეყნდა თქვენ განაჩენი და იქ არის შეკითხვები მოწმის სახით დაბარებული ღვინიაშვილი და ასევე უგულავა დაუძახებენ საგამოძიებო ორგანოში კეთილი არის საქმეზე მანაბერიკაშვილის ზუდასმენაზე რატო არ დაბარება ბოდიში ვიხდით რა ამასული აზრი რა აგრესიულად ვისაუბრებ ხო წყნარად და მშვიდად ჩვენ პოზიციას დაასრულეთ ქალბატონი თამარის შემდეგ რა შეეხება უგულავას არსებობს სერიოზული მასალები არის მტკიცებულებები, კაცო, მისმა მოადგილემ, რომელიც იყო დაკავებული ამ ფაქტთან დაკავშირებით, აი ფულის გაფლანგვა მითვისებასთან დაკავშირებით, პირდაპირ მიცა აღიარებითი ჩვენება ქალბატონინო, სადაც წერია, რომ მე ამას ვაკეთებდი იმის გამო, რომ ამას მავალებდა ზურაბ ადეიშვილი, ყოფილი იუსტიციის მინისტრი, გენერალური პროკურორი ქვეყნის. ეხლა მოდით ვთქვათ, რომ უგულავა ამ შემთხვევაში ვინ იყო? იყო ქალაქის მერი, ის იყო მისი მოადგილე, იყო გენერალური პროკურორი, ხო ადეიშვილი. უგულავა არ არსებობდა ამ პროცესში, მის გარეშე ხდებოდა ეს ყველაფერი. და ეს კითხვები ქონდა გამოძიებას? მე რამდენადაც მე როგორც ვაკვირდები ამ პროცესზე, ეს არის მის გარეშე ხდებოდა ამ თანხების გამოტანა და მე პარტიის აქტივისტვის დარიგება თუ უგულავა
ყველამ საერთოდ არ იცოდა მერიაში რა ხდებოდა. ეს შეკითხვები არ უნდა არსებობდეს, უნდა არსებობდეს კიდევ და პასუხიც უნდა გაეცეს და დამნაშავე თუ არის ვინმე უნდა დაისაჯოს. მიცა მისმა მოადგილებმა აღიარებითი შვენება და ყოფილმა გამგებლებმა რაიონების და თქვენს რომ ჩვენ ამას ვაკეთებდით, მაგრამ ჩვენ არ ვიყავით ამის ინიციატორები. ამას გვავალებდა თავარი პროკურორი, გენერალური პროკურორი ადეიშვილი. ათ გვავალებდა პირდაპირ ჩვენებები და ამის შემდეგ ისინი გამოშვებულები არიან. გარეთ და თანამშრომლობა გამოძიება. ეს უგულავას რა შეეხება, ხო? ეხლა ხშირად ვისმენთ რომ აი იგივე გოკა და მისი თან მეგობრები, თანაპარტიელები ამბობენ რომ აი ივანიშვილს ჰქონდა გეგმა რომ ნაციონალური მოძრაობა გაენადგურებინა. ხო და ხო აი ეს არის. მე პირდაპირ ჩემს ჩემას გეტყვით და არა ყოველგვარი ფეტიშიზმის გარდა. რო არა ივანიშვილი, მართლა გეუბნები. ჩვენ ვიცხოვრებით სადიც, აი სადაც ციხეებში აუპატიურებდნენ ხალხს, სადაც უმოწყალოდ ცემდნენ ადამიანებს, სადაც ბიზნესის ტერორი მიმდინარეობდა ქვეყანაში, სადაც პოლიტიკური ნიშნით ადამიანებს დევნიდნენ და იჭერდნენ ციხეებში და ეს დრო დამთავრდა ბატონებმა. ქვეყნის წელს პასაჟი მაინც უნდა გაეკეთებინა და წინ რა წელი თქვენ ძალიან არ ხსიამოვნებთ, მაგრამ რომ არა ის ადამიანი და კოალიცია ქართული ოცნება, ქართული ოცნება ჩვენ მიქნებოდი ძალიან ძიმე ქვეყნა, ძალიან ძიმე პირობები. ქართული თამარის პოზიციაზე გამისმინეთ თემაზე რა ზდებათ ამ სემინარებს. მიდის წინ და თქვენ ამის აღიარება არ გინდათ ჩასაფრებულის პოზიციაზე საუბრობ. ნებისმიერ 2 მილიარდს იღებს. 9 მილიარდიან ბიუჯეტში მაღაზიც ვისაუბროთ, თუ გინდა რამდენი მილიონი რაში წავა. კარგი, ერთისას ბიუჯეტს ჯერ შევეხება, რეკავი უნდა გამოცხადოს. ნებისმიერ საკითხს რეპლიკის სახით ქაბოდენ თამაზე გაპასუხებინეთ, რა თქმა უნდა, იმან გამოცხადოს. ბრალდებებს უნდა უპასუხოს. არა, და უცხო თქვენ დაგასრულებთ ეხადე რეკლამამდე. თამარის თამარი შევეხებით ამას. არა, რა უცხო პასუხს გაგცემ მოკლეს და ამ დროს მიცემ თამარს. გაიცით მოკლე პასუხი. მოკლე პასუხს. ორი საქმე მიმდინარეობს, ბატონო მაზურამ, ეხლა თავად მოიგო პროკურორის მანტია. ორი საქმე მიმდინარეობს უგულავას წინააღმდეგ. სასამართლოს შეესწრებოდეთ, სიცილით მოკვდებით, რასულელურათა პროკურატურას მოჩმახული ეს საქმე. ეს საქმე საპრეს ბუშტივით გასკდება, ამაში 100% ვარ დაწმუნებული და ეს საქმე და ეს მეორე თქვა რაზეც ბატონიზურების საუბრობდა. ზუსტად ასეთი გონორით ლაპარაკობდნენ. გვარამიას საქმეზე, ხეთაგურის საქმეზე, დამენიას საქმეზე. რა ვიცი, რამდენი ჩამოთვალო კიდე. საქმეებს იწყებენ, ხსავენ საქმეებს. ზუსტად პოლიტიკური მოტივაციით ხსავენ საქმეებს. ახალაიასთან დაკავშირებით არის ხო გამიზანი არის ქალბატონო ნინო ხო გაგიხარდა ჩვენ არ გაგვიხარდა მაგალითად უკაცრავად ხო რაღაცნაირად ეხლა თუ ვიღაცა ბრალდ ვიღაცას დაადანაშაულოს სასამართლოს ტენდენცია და მიზანი იყო სწორედ ის რომ არა რაიმე სიმართლე დადგენილი იყო მთო 1000 გამოუძიებელი საქმე არის უკვე აი ამ ერთი წლის განმავლობაში რომელიც მე შემილია ჩამოთვალო რომ არ არის გამოძიებული ხო მაგრამ კი და ასეთი არის ჟვანია საქმე რომელზეც ძალიან მიდა ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ ამიტომ დრო ხო და ხო ნაციონალური მოძრაობის ლიდერებზე და ამოსანა არის მარტივი ეს პარტია ჩავაყენოთ სამართლებრივი დევნის პირობებში იმისათვის რომ მოვისუფთავოთ პოლიტიკური ველი აი ეს არის ამოცანა რომელიც პირდაპირ დეკლარირებულია ეხლა როცა ლაპარაკობენ რომ საიდან ისეთ რომ ივანიშვილმა პოლიტიკური დევნა ადამიანმა თავად თვითონ თქვა კი ბატონო თუ რიტორიკა მაშინ ოპოზიცია მაშინ პროკურატურას და რიგები იდგება ის ქაბატონო თამარ არსებობს თუ არა კითხვები შერჩევით სამართალზე გარდა ოპოზიციის ხრიდან ანუ ჩვენ რაღაც სხვა საერთაშორისო ორგანიზაციის ხრიდანაც მოგვისმენი აი ეს შერჩევით სამართალზე რომ კითხვები არ გაჩნდეს როგორ უნდა მოიქცეს ხელისუფლება თუ ფიქრობთ რომ ეს მართველი გუნდის შეცდომა ან რაღაც არ არის საქმე ამიტომ შედარება არ შეიძლება წარსულთან ეხლა მაინც ვერ ვწდებით ამ წარსულზე ლაპარაკს იმიტომ რომ წარსულის შეცდომების ძალიან დიდი მემკვიდრეობა გვაქვს ჩვენ რისი გამოსწორებას რა თქმა უნდა ერთ წელიწადში და ორ წელიწადში არ შეიძლება და ეს არარეალური იქნება უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ნაბიჯ-ნაბიჯ გამოვასწოროთ ეხლა რაც შეეხება ბატონმა გოგამ რუბძანა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს ეხლა ის რაც ხდებოდა და ვთქვათ რაშიც რა ეჭვი აქვს დღევანდელ ხელისუფლებას რომ ადგილი ქონდეს სისხლის სამართლის დანაშაულს ნაციონალური მოძრაობის ლიდერები იყვნენ ხელისუფლებაში და მათ ისინი არიან ბუნებრივია ეჭმიტანი ამიტომ ისინი უნდა დაეკითხონ და მათი პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს პირველ რიგში ამიტომ მე ვერ გავიზიარებ იმ პოზიციას რომ ეს არის ასე ვთქვათ პოლიტიკური დევნა ნაციონალური მოძრაობის ხო ნაციონალური მოძრაობის ლიდერების იმიტომ რომ ყველა გამოძიება რომელიც დაწყებულია ეხება წინა ხელისუფლების დანაშაულებს და წინა ხელისუფლების სათავეში ნაციონალური მოძრაობის ლიდერები იყვნენ წარმოდგენილი და ხა როდემდე უნდა ვიცადოთ ჩვენ ახლა ყველაფერი შეიძლება არჩევნებს დაუკავშიროთ მაგრამ ნუ კარგით ახლა თვითმართველობის არჩევნები მოდის და შეიძლება ოპოზიცია მილაპარაკოს იმაზე რომ თქვათ გიგი უგულავას მიმართ იმიტომ ხორცელდება ზუსტად საგამოძიებო მოქმედებები რომ ერთ-ერთი კანდიდატია მაგრამ ნუ როდემდე შეიძლება ამ გამოძიებას მოიცადოს ის ჯერ ხო არა როგორც წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში რომ ეს თქვათ რა რაღაც ეტაპზე ხო უნდა იმუშაოს და ხო უნდა იყოს პროკურატურაც ეფექტიანი ამიტომ მე თვითონ რა ეს არ არის სათანადო არგუმენტები
იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის დევნა. ეხლა რა შეეხება თვითონ ბრალდებას, მე როგორ რამდენადაც ვიცი, გიგი უგულავა არის ერთ-ერთ ესა ერთ-ერთ ნაწილში, ასე ვთქვათ, ეჭვმიტანილი. აი ამ ძველი თბილისის განვითარების ფონდის საქმიანობასთან დაკავშირებით და ქალაქ თბილისის რეაბილიტაციის ფონდის სახელწოდება დამავიწყდა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში რომ მუშაობდით, ჩვენ ვატარებდით ანტიკორუფციულ მონიტორინგებს და ჩვენ სწავლობდით ამ ფონდების საქმიანობას და სწორედ აი ამ ანგარიშების საფუძველზე დაიწყო გამოძიება. ამიტომ მე დიახ, ეს არის და თუ გინდათ რეკლამის მერე გავაგრძელოთ ამაზე საუბარს. არა, ეს დავასრულოთ, იმიტომ რომ ეს იქ იყო ძალიან ბევრი, იქ იყო ძალიან მაღალი კორუფციული სქემა, აბსოლუტურად გაუმჭვირვალე პროცესი, ჩვენ მივდიოდით სასამართლოებში, ერთი თეთრის ხარჯვის შესახებ დოკუმენტაციას არ გვაწვდიდნენ. იყო სქემები, როდესაც ერთი და იგივე კომპანია ყიდულობდა, ყიდიდა, მერე კიდე ხელისუფლება ისევ ყიდულობდა იმ კომპანიისგან და ძალიან მაღალი კორუფციული რისკის შემცველი თემები იყო. როგორც არასამთავრობო ორგანიზაციას ჩვენ დავსვით ეს შეკითხვა, თქვით რომ აქ არის სავარაუდო სიცხესამართლის დანაშაულის ნიშნები, მივაწოდეთ პროკურატურას და იმანაც აბსოლუტურად ვალდებული იყო ჩვენს მიერ, ასე ვთქვათ, დასაბუთებულ ახალგაზრდა იურისტას ჩვენს მიერ, ხო არ მინდა ვილაპარაკო, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დასაბუთებულ, ასე ვთქვათ, განცხადებაზე გაეცა პასუხი და დაიწყო გამოძიება. კარგი. კი ბატონო, დაასუსტე და რეკლამა. ჩვენ არ ვამბობთ შეკითხვის პასუხი არ უნდა გაეცეს, იმიტომ რომ რაზეც ქალბატონი თამარი საუბრობს, იქნება სასამართლო და ჩვენ გვჭირდება სასამართლო პროცესები ზოგ შემთხვევაში, იმისათვის რომ დავამტკიცოთ, რომ ეს არის საპნის ბუშტი და ეს საპნის ბუშტი გასკდება. სხვა რამეზე არის აქ საუბარი. საუბარი იმაზე, რომ შეკითხვები არ დაისვას და თუნდაც სასამართლო პროცესები არ გარკვეულ სიმართლე. საუბარი არის იმაზე, რომ არის პათოლოგიური მცდელობა და სურვილი იმისა, რომ ადამიანი იყოს ციხეში იმ დროს, როცა იწყება საარჩევნო პროცესი. ესე იყო მერაბეშვილზეც, რომელიც 4 ჯერ იყო დაკითხვაზე, არც ერთხელ არ უთქვამს, რომ შეკითხვის პასუხს არ გაცილებს. როცა იბარებდნენ, მიდიოდა და მოდიოდა, 5 ჯერ გავიდა ქვეყნიდან და დაბრუნდა და არც ერთხელ არ უთქვამს, რომ მის მიმართ შეკითხვის პასუხი არ უნდა გასცეს. ზუსტად იგივეა, გიგი უგლავა სასამართლო პროცესებზე დადის 5 ჯერში ერთხელ, ხო? ამ შემთხვევაში ეს სურვილი რაღაცა თამაში რომ რუსთავის სასამართლოში წაიღო საქმე, იმიტომ რომ იქ გამოძიება უფრო ფიქრობს რომ აღკვეთ გონიზებას გაიტანს. მე გადმოიტანოთ თბილისის სასამართლოში, იმიტომ რომ მოსაბოდეშებელი გაქვს ეკაბესელიას წინასწარ ანონსზე და ეს თამაშები იმისათვის რომ პოლიტიკური ოპონენტი ციხეში ყავდეს. აი ეს თამაში არის აღმოსავლეთში. ამას ერთი წამი ბატონ გოგას აქვს. წინასწარი პატიმრობის საკითხს რაც შეეხება, ეს არ შეიძლება მიიღოთ ან პარლამენტმა ან პროკურატურამ. წინასწარი პატიმრობის საკითხს სასამართლო. ის სასამართლო, რომელმაც ორ ეპიზოდში არცნო დამნაშავედ ახალაედ ახლა ჩვენ მე მგონი ამაზე არ უნდა ვიკამათოთ. ეს სასამართლოს გადასახადებს რაღაცები ჩვენ მოგწონს, რაღაცები არ მოგწონს, მაგრამ ესია თქვენ თუ როგ უნდოდეს დღევანდელ ხელისუფლებას რომ გინდა თუ არა უგულავა იყოს ციხეში, როგორღაც ამას მოახერხებდა, მაგრამ სასამართლო თუ არ დააკმაყოფილებს არ მოხდება ესე, ხო გოგა? ჩვენ შევთავაზეთ, მე მგონი ამას ძალიან მოკლე პასაჟი სასამართლო ბრძოლა იქნება, მე არ ვიტყოდო რომ ვიჩიშეს სასამართლოში. ხო არა, ისე გამოხავთ რომ რაღაცა ხელისუფლ ყველანაირად ცდილობთ თელი ნაციონალ მოძრაობის ისე თელი პროკურატურის რესურსი არის მომართული, მე ამიტომ მოახდინოს დემორალიზაცია პარტიის. კარგით რა ახლა? მე ჩამოვალიყო ძალიან მოკლე რა, უბრალოდ არასდროს არ ყოფილა ეს შედეგები, ხა კვლევა ვიღაცას მოწოს, ვიღაცა ენდოვა, ვიღაცა არ ენდოვა, მაგრამ 54% საქართველოს მოსახლეობის იძახეს, რომ საქართველოს არის დემოკრატია. ესეთი მაღალი მაჩვენებელი არ ყოფილა. ენდია ეს კვლევები ჟვანია საქმე. რეკლამის შემდეგ მოდი დავაიღოთ. 54% ამ თემაზე უნდა დავასრულოთ. ისე მაჩვენებელი ბოლო 5 თქვენი ვეთანაგუნდელი არცადოთ იქნება. შერჩევითი სამართლის მაგალითები მინდოდა ძალიან მოკლედ მომეყვანა, ჩვენ არ გვექნებოდა პოლიტიკური დევნის განცდა რომ არ ქონდეს სხვა მაგალითები. მაგალითად, აუცილებლად უნდა ვთქვა შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილ მოადგილეს ლორთქიფანიძეს და უდეს ნაღმი ტროტილის ქალბატონ თამარ და ბატონ ზურაბ. ეს ყველა მიცის აღმოაჩინა ეს ანტიტერორისტულმა ცენტრმა. მე მქონდა სპეციალური ბრიფინგი და ვთქვი რომ მე ვიცი ადამიანების გვარები, ვინც ამ ადამიანს დაუდო ეს ნახმი. არ და შევთავაზე შინაგან საქმე და მინისტრს მასთან სტუმრობა და ამგვარების დასახელება. როგორც თქვენ არ შეხმიანებიათ, არავინ ისე მე არ შეხმიანებია. აი, არავინ და აქედან გამომდინარე, აქედან
პირდაპირ ეთერით მოვითხოვება და ზურაბეს ხანდაშორის უკაცრავად უნდა დავაცხოვოთ. რომ ვერ გავიგეთ საბოლოოდ რა ქვია და რა გვარია. ერთ-ერთი მას რეკლამის შემდეგ ჩვენ ვაბრუნდებით პირდაპირ ეთერში და დავიწყებ ისევ მართველი გუნდიდან. დრო ცოტა გვაქვს და ძალიან გთხოვთ რომ მინდა ორი თემა მოვასწრო. პირველი ეს არის ჟვანია საქმეზე მინდა ერთი კითხვა დავსვა და შემდეგ დღეს გამოქვეყნდა NDI-ის კვლევები და ამაზეც მინდა ვისაუბროთ. ბატონო ზურაბ, ისევ გააქტიურდა ეს თემა, ნუ ახალი ხელისუფლების პირობებში ხელახალი გამოძიება დაიწყო. კბილაშვილის პროკურორობის დროს კეთდებოდა ამაზე განცხადებები და ეხლა ბოლო პერიოდში იგივე ვანო მერაბიშვილის ფაქტთან დაკავშირებით იქაც გაჟღერდა თითქოს ჟვანია საქმეზე თხოვდნენ მას რაღაც მტკიცებულებების წარმოჩენას და ასე შემდეგ. და პარალელურად ნაციონალურმა მოძრაობამ მოითხოვა რომ გასაჯაროვდეს ძველი საიდუმლო დოკუმენტებიც ამ საქმეზე. მოკლედ თუ გაქვთ ინფორმაცია ან გამოძიება რა ეტაპზეა, შესაძლოა თუ არა რაღაც სხვა ვერსია მოისმინოს საზოგადოებამ და უნდა დასრულდეს თუ არა აი ამ საქმის ირგვლივ ერთგვარი სპეკულაციები ძალიან ბევრი წელია უკვე პოლიტიკური მხარეებში. აბსოლუტურად გეთანხმებით რომ უნდა დასრულდეს ამ საქმეზე ერთხელ და სამუდამოდ ეს მითქმა-მოთქმა გარკვევა ჩვენ უმრავლესობის წარმომადგენლებსაც ძალიან ისეთი ცოცხალი ინტერესი გვაქვს ამ საქმის მიმართ, იმიტომ რომ გარკვეულწილად დაანონსებულია, რომ ამ საქმეში არსებობს ახალი გარემოებები, რაღაც ახალსგავიგეთ, გაირკვევა, რომ ჟვანია მართლა პრემიერ-მინისტრი გაზით გაიგუდა თუ სხვა გარემოებებში გარდაიცვალა. ეს რა თქმა უნდა არა მარტო ჩვენ, არამედ საზოგადოების მაღალი ინტერესი ნამდვილად არის ეს საქმე. ეგაი თინახი და შეობა თქვა ქავატომეთ ნათურსებს, რომ პანიკა და შიშები გაუჩნდა თქვა ნაციონალურ მოძრაობას კობა ხარშილაძის დაკავების გამო, რომელიც დაწესებულიყო და სხვა საქმეში დაკავებს. რომელი ზურაბ ჟვანიასი და ბუნებრივია შემოს მეტი ინფორმაცია ქონოდა მის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რა. მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით ძალიან მალე უნდა დასრულდეს საუბარი საერთოდ და ის კაცის უნდა მოვასვენოთ საფლავში, სადაც წეს გაირკვეს საბოლოო ჯამში, რომ მართლა გაზით გაიგუდა ეს კაცი, თუ რეალურად მოხალბედური შემთხვევა დადგა მისი მკვლელობით. ეს არის გასარკვევი კიდევ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს ამ საკითხებზე მსჯელობა, იმიტომ რომ არ შეიძლება მუდმივად ეს საკითხები იყოს. დღის წესრიგში არის ოჯახი, ბუნებრივი, რომელზეც ყველაზე მეტად წუხს და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, რომელსაც ბუნებრივად აქვს ეჭვიდა, ვარაუდი იმასთან დაკავშირებით, რომ ჟვანია არ გაზით არ არის გარდაცვლილი და მის მოკლეს. ესეც აბსოლუტურად ძალიან ჯანსაღი აზრია, რომელიც საზოგადოების უფევს და ამ მიმართულებითაც უნდა დასრულდეს საუბარი და ხალხმა მალე გაიგოს ამ საკითხთან დაკავშირებით პოზიცია. არის, მე ვერ გეტყვით, მე არ ვარაუდობის დონეზე უნდა ვისაუბრო, მე არ ვიცი საქმის მასალები. ხო, კი, არ ვიცნობ ბუნებრივია და ახლა გამომდინარე გაიგოს. თქვათ არსებობს ვახტანგ კომახიძის საგამოძიებო ფილმი, არსებობს დასკვნები, თქვათ აი ის შეკითხვები რაც იქ არის, იმაზე უნდა გაიცეს პასუხი. შეიძლება ეს ვერსია დარჩეს, შეიძლება არ დარჩეს, მაგრამ თავი აქ რა არის, უნდა ითქოს, უნდა იყოს ამომწურავი პასუხები ყველაფერზე. თუ არა ჩვენ შეიძლება არ ვამტკიცოთ რა მოხდა, ჩვენ შეიძლება უბრალოდ დამატებითი გამოძიება საჭირო იმ ლეგიტიმური შეკითხვებზე პასუხის გასაცემად, რაც არსებობს. ხო, მე მგონია ეს კარგი იცი და ბატონო გიორგი იგივე ჯერ სიტუაციაა. ვანო მერაბიშვილის განცხადების შემდეგ აი სწორედ ეს იყო რომ ნაციონალურმა მოძრაობამ მოითხოვა გასაჯაროს ძველი საიდუმლო დოკუმენტებიც ამ საქმეზე. რა დოკუმენტებია საუბარი? თქო, რატო არ გასაჯარო თავის დროზე ნაციონალურმა მოძრაობამ? ადრე პრეზიდენტმა გააკეთა ამ საქმეზე განცხადება. დოკუმენტები არ არსებობს. აი ეს ჩემთვის არის ჩვეულებრივი საქმე და არის პირადი საქმეც მათ შორის, იმიტომ რომ ზურა იყო ჩემი მეგობარი. გამოძიება ჩატარდა, არსებობს საქმე, ამ საქმის ნაწილი არის განსაჯაროებული. ნაწილი არ არის განსაჯაროვებული, ასეთი გადაწყვეტილება იყო მაშინ მიღებული. ჩვენ ვამბობთ
სუსტად ამას, რომ სპეკულაციები უნდა დასრულდეს. თუ ახალი ხელისუფლება იღებს გადაწყვეტილებას, რომ თქვათ რაღაც კიდე დამატებით განასაჯაროს, ან რაღაც დამატებით მიაკვლია, ან ვერსიას ცვლის, ან გამოვიდეს გარკვევით თქვას, იმიტომ რომ ეს ხდება პოლიტიკური ვაჭრობის თემა, უკვე პოლიტიკური დისკრედიტაციის თემა, მისი მეგობრების, მისი პოლიტიკური თანამოაზრეების. ჩვენ ვიცით ის ვერსია გამოძიების, რომელიც არსებობს, რომელიც არსებობს, ვიცით ის ვერსია, რომელიც არსებობს. თუ ვიღაცას აქვს სხვა ვერსია, რა თქმა უნდა, არა შეთითხმელი, არამედ დამაჯერებელი სხვა ვერსია აქვს, თქვას, თუ დამაჯერებლად შეუძლია დაადასტუროს იგივე ვერსია, რომელიც არსებობს, ესეც თქვას. თუ საჭირო ჩათვლის დამატებით კიდე იმ ნაწილების გამოქვეყნება, რომელსაც ფართო საზოგადოების თქვა თვალი არ უნახავს და ასეთი გადაწყვეტილება იყო მაშინ მიღებული, ესეც თქვას, რომ ამას აპირებს. ყოველ შემთხვევაში, ყოველი ასე თქვა პოლიტიკური პროცესის დროს საკითხით ვაჭრობა იმ საკითხით, რომელიც ეხება ჩვენს ძალიან ახლო მეგობარს და ჩვენს თანამოაზრეს. ანუ ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრი. და ეხლა ძალიან ძნელი არის დამეჯერეთ მოთფენა იმისი, რომ რაღაცა ნახევარ ტონებში არის რაღაცა ბრალდების ტონი მისი მეგობრების, მისი პოლიტიკური გუნდის, ზოგჯერ ღია ბრალდებები. ამას მე ძალიან დიდ უზნეობად ვაფასებ და ვამბობ, თუ არის რაღაც განსხვავებული იმისგან, რაც გახდეს ცნობილი. რაც ვიცით, გახდეს ცნობილი და უბრალოდ ეთქვა სამუდამოდ მართლა დაესვა წერტილი ამ საკითხზე სპეკულირებას, იმიტომ რომ ერთი წელია პროკურატურა საკონტროლებს უკვე ახალი პოლიტიკური გუნდი, ესე როგორც თეატრ თავრობას, ყველაფერი ამ საქმის შესახებ იციან, მიიღონ თავის გადაწყვეტილება. გასაგებია. მე ვფიქრობ, რომ ის საკითხი, რომელიც დევს ჩვენს წინაშე, მოითხოვს იმას, რომ პროკურატურამ ერთხელ და სამუდამოდ უარი თქვას იმაზე, რომ ამ საქმისგან რაღაცა თქვა პოლიტიკური სკანდალი აქციოს და იგივე ეს რაზეც იყო ლაპარაკი, რომ მერაბიშვილს რაღაცა რა ჩვენება უნდა მიეცა მერაბიშვილს, ხო? თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს არის მნიშვნელოვანი პროცესი ქვეყნისათვის, ითქვას, თუ ვირმეს უნდა იმაზე მეტის თქმა, ვიდრე ნათქვამი არის, თქვას ბატონო, ყველას ინტერესებს. შევა ის ყველა ყველას ინტერესებს შევა ის, რომ ამ საკითხზე საუბარი დასრულდეს. ახლა თუ ვიღაც რაღაც საუბარი ეჭვიანდა, ვიღაცა მიხდი რა ძალიან რომ გამოიწიოს ეს საკითხი, ვიდრე ჩვენი პოლიტიკური ვიღაცა თუ უფრო მეტი ის, ვიდრე ჩვენი გამო ამბობენ რომ ის დავლოდოთ, დავლოდოთ და ზოგადად მერაბიშვილთან დაკავშირებით ეხება კობა ხარშელაძეს, ესეც პრემიერ-მინისტრისგან ძალიან უზნეო მიიჩნევა, იყო ადამიანი რომელიც დაკავებული იყო ფირმა Green Service-ის მიერ კიპარისების შესყიდვის საკითხზე, ეს რატომაც დაუკავშირა იმას, რომ ის ადრე მუშაობდა ზურას დაცვაში და ამ იმ საღამოს იყო კობა, ვთქვათ, იმადგენს რა უბედურება მოხდა. არისო ამ საკითხზე დაკავებული ბატონო ზურა, რა იყო? არისო ამ საკითხზე და თქვა, არის საუბარი იმაზე, რომ ის დაცვის წევრი დავაკავეთ და მაგიტო პოლიტიკური ეს ხო? ისე მინიშნება უნდა ერთი წამით რა, რატო საჭიროა პოლიტიკური ბიზნესისთვის ნახევარ ტონები შემოტანა? იგივე მერაბიშვილთან დაკავშირებითაც მე მინდა გითხრათ რა, თუ მერაბიშვილთან დაკავშირებით დაიცმება ესეთი ტიპის შეკითხვები, აბსოლუტურად ლეგიტიმური იქნება, იმიტომ რომ ყველაზე ძელება ითქვას სააკაშვილი, მერაბიშვილი, დაიშვილი ყველაზე დიდი ინფორმაციის მატარებელი ადამიანები არიან ამ საქმესთან დაკავშირებით, მე დარწმუნებული ვარ ამაში. კი ბატონო, და ამას არ უნდა საკნიდან ადამიანის გადაცემა. კიდევ რომ რაღაცა თქვენ მოაკეთებთ იმას, რომ თქვენ ვიღაცა ამის გამო რაღაცას გეუნება და საზოგადოებრივი აზრია ესეთი, რომ არ ჯერა ხალხს გავიდეთ ქუჩაში ვკითხოთ, ჟვანია რომ გაზეთ გაიგუდა, არ ჯერათ რომ ესე მოხდა პრემიერ-მინისტრი ყოფილი სახში ავიდა სადღაც ნაქირავე ბინაში და იქ თურმე გაზეთ გაიგუდა. ეს პრობლემა გამოძიებას დავუნდოთ, თუ იქნება ახალი რაღაცა გამოძიება მაქამდე ვერ გასა პასუხი შეკითხვებს, თქვენ აგრესიულად ცდილობთ გამოძიება მაქამდე ვერ გასა პასუხი. ეს არ უზნეობა თქო, მე მე ამის გამინდა თქვენ. თუ შეკითხოს, რატომ შეკითხოს? შეკითხოს რაღაც საქმესთან დაკავშირებით, რეზონანსულ საქმესთან ვინმე რამე. თუ რამე არსებობს, გაირკვევა. თუ რამე არსებობს, და ესე ჭობიც ალბათ ამ თუ რამე არსებობს გამოძიებაში იმაზე მეტი რა. გამწვავ, გამიტომ მოდი დაველოდოთ გამოძიებაში. თუ რამე არსებობს გამოძიებასთან დაკავშირებით, ახალი პროკურატურისგანაც ხელმძღვანელო ისნათ, რომ წინსვლა არის ამ საქმესთან დაკავშირებით, დაველოდოთ ყველა ველოდებით. კი ბატონო, ორი მხარეს რომ ყველა ველოდება. საზოგადოებაც გამოძიების შედეგებს. მოდი დავასრულოთ. დავიცადოთ რა. თუ კიდე ერთხელ ვიმე. აღარ უნდა ამაზე მე მგონი მეტი საუბარი ამ საკითხზე. აღარ უნდა ამას მეტი ლაპარაკი.
كوتشاشي قاوي خالص كيتخوت هسه على سامرتالي ولا مش كيتخوت هذا ولا مش راتس مختص بيشوند كيتخوت راس خالص ولا كيتخوت هذا جبيه تكون بوزيشن اوريفه مخاريس سيستم سامرتالي سازوغادويبا زامو سيستم سامرتالي بيزالي تشوتا كونسولاتي سازوغادويبا ازيكه تا ودا موزيشن داسادكي سيمارتلي اوندا ماقربه ما تكوني بوزيشن موزيشن زين داساجيريبلي سامنه يقو سيمارتلي اوندا يتكواس را سيمارتلي اوندا امازي تارختبا اوريفه مخاري رو اوندا يتكواس سيمارتلي را مختص دامازيلي شيدا ماتوبولي وار تو وينمس تو وينمس უფრო მეტი აქვს სათქმელი ვიდრე აქამდე თქმულა. გამოვიდეს და თქვას მეთქი ამას უმო. ამას ამბობს ფაქტად ორივე მხარე თუ იმეს რამე აქვს სათქმელი თქვას. მოდით ხო დავასრულოთ ეს თემა 10 წუთი დაგვრჩა და ძალიან მიდა შევე ხო. დღეს გამოქვეყნებულ NDI-ის კვლევებსაც, რომელსაც ხან ენდობა ზოგი პარტია ზოგი არა, ყოველ შემთხვევაში ცალსახაძის ნაციონალური მოძრაობა ენდობა. გავარკვევთ ახლა ამას, მაგრამ მინდა თქვენგან დავიწყოთ, რომ თქვენ ყოველ ცენდობით ამ კვლევებს. ხო, ამაში დაგეთახმებით კი. ჩვენები ყველაზე გაიკვლევა ასე. ნამდვილად ესია ყოველთვის. მოდი დავიწყოთ იმით, თქვენთან მეკრება მართულ გუნზე ბუნებრივია შეკითხვა, ჩვენ ნახეთ ვთქვათ ადამიანების დამოკიდებულება პროცენტული მარჩენებლების პოლიტიკური რეიტინგები იმ ფონზე, როდესაც ბუნებრივია ოპოზიციის მხრიდან ისმის გამუდმებული კრიტიკას ბუნებრივი პროცესია, მაგრამ ამ ფონზე ელოდი თუ არა თქვათ ესეთ შედეგებს, საკმაოდ მაღალი მარჩენებლები აქვს პოლიტიკურ ლიდერებს, ასე ვთქვათ პროცენტული და ნდობა ხელისუფლების მიმართ არის მაღალი. თქვენი მოლოდინი როგორი იყო, არ ვიცი და რამდენად ენდობით კვლევების ამ ნაწილს და თქვენთან უკვე ოპოზიციაზე მექნება შეკითხვა. ჩვენ თვლით, რომ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა ყოველთვის პოსტ არჩევნების შემდგომ პერიოდში, ადამიანების ნდობა ხელისუფლების მიმართ იზრდება და მოლოდინებიც იზრდება და ჩვენ თვლით, რომ ეს ძალიან დიდ პასუხისმგებლობას აკისრებს ზოგადად ქართულ ოცნებას და თვლით, რომ მათ თავისი დაპირებების შესრულებები ბოლო-ბოლო უნდა დაიწყონ, იმიტომ რომ ამ კვლევამ გამოაჩინა, რომ ადამიანები მათგან საქმის კეთებას ელოდებიან და არა პოლიტიკურ ოპონენტებზე ანგარიშსწორებას. ამ კვლევიდან გაირკვა ერთი რამ, რომ მოსახლეობის გამოკითხულთა 52% თვლის, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არის ყველაზე ძლიერი ოპოზიციური პარტია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ თვლით, რომ ეს კვლევები სწორედ ავალდებულებს ქართულ ოცნებას, რომ დაიწყოს მან თავისი დაპირებების შესრულება. მაგრამ მე მინდა ერთ საკითხზე გავამახვილო ყურადღება, რომ ამ დაპირებების შესრულების ნაცვლად ერთი ვილაპარაკეთ ოპონენტების პოლიტიკურ ანგარიშსწორებაზე, მაგრამ მეორე, რაც რა თემაც აუცილებლად მინდოდა წამომეწია, ეს იყო ისევ ახალი ტალღა საჯარო მოხელეების გათავისუფლების, რაც დღეს საქართველოში გვაქვს. მაგალითად, დღეს დილით 51 ადამიანი, ესეთ ყობა სიმბოლური იყო, არ ვიცი, გაუშვეს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან და 51 ადამიანი დატოვეს წინასაახალწლოდ უსამსახუროდ, უპოპულოდ. ესეთ რამეს პოლიტიკური ნიშნით მოხდა, ვთქვათ? მე არ ვიცი, თვითონ გასცენ ამ ადამიანებს პასუხი, რატომ დაატოვებინეს სამსახური, რა შენიშნები ჰქონდათ მათ მიმართ, იქ არ მომხდარა შტატების ასეთი ცვლილება, რომ 51 ადამიანი წინასაახალწლოდ დაატოვებინათ უმუშევარი. ეს ტენდენციები გრძელდება. მე შეგახსენებით, თქვენს ეთერში სულ ცოტა ხნის იგონი გუშინ იყო ბატონი უშიკიშვილის განცხადებების პირდაპირ ადანაშაულობდა პრემიერ-მინისტრს, რომ მისი შემონათვალის შედეგად დაატოვებინეს სამსახური და თქვენ ძალიან მალე ყველანი ამ დღეებში გახდებით მოწმე, რომ სიპების სხვა ხელმძღვანელებსაც დაატოვებინებენ, რომელიც ძველია იქ შემორჩენილი ამ თანამდებობებს. ეს ბრძანება უკვე არის გაცემული, თქვენ შეიძლება ახლა არ დამეთანხმოთ. კი ბატონო, მოდი მე ამაზე თანამდებობა მაგუნდმა და მე ისევ დაუბრუნდები ინდიის კლუბებს. რაღაც სხვა თემა არის, მოდი ამაზეც გავცეთ, ამ საჯარო სამსახურებზე. კი ბატონო, თამარ, კი ბატონო. ისე ამონდებით, ახლა მე მაინც დაუბრუნდების წარსულს, იმიტომ რომ როდესაც 2003 წელს მერე ჩვენ ძალიან ხმამაღლა ვიძახით, რომ ესეთ მხოლოდ ესეთ ფორმა არ ქონდა განთავისუფლების, იყო მასიური განთავისუფლება ხალხის სამსახურებიდან, რეორგანიზაცია, ლიკვიდაცია საფუძველზე და საშინელება ხდებოდა. და ამ ფონზე, როდესაც განთავისუფლება ხდებოდა ადამიანების უნდოდა სასამართლოში წასვლა, შეიცვალა შრომის კოდექსი და პრაქტიკულად ისეთი შრომის კოდექსი მივიღეთ იმ პერიოდში საქართველოში, როდესაც მოქალაქეებს არავითარი შანსი სასამართლოში ძგი არ ქონდათ საკუთარი სიმართლის დამტკიცების. მე ერთადერთი რა დღეს ამ ადამიანებს შეუძლია წავიდეს სასამართლოში, დღეს არსებობს შრომის კოდექსი, რომელიც სრულყოფილად იცავს მათ უფლებებს და მიმართოს სასამართლოს. მე ამის იქით არაფერს არ ვიტყვით. პარლამენტის ფუნქცია რაც იყო და ახალი ხელისუფლების ფუნქცია რაც არის, მან შექმნა პირობები იმისათვის, რომ თუ საჯარო სამსახურიდან კერძო დამსაქმებელი უკანონოდ გაუშვეს ვინმე სამსახურიდან, მათ აქვს საკმარისი სამართლებრივი შესაძლებლობა, რომ წავიდნენ სასამართლოში და იდეონ და აღიდგინონ საკუთარი შრომითი, ასე ვთქვათ,
უფლებები. კარგი, და რა შეიძლება ინდიაის კლუბს ახანთება დაიწყე, მოდი თქვენთან დავასრულებ. იქ არის რომ 52% თulis რომ თავი ოპოზიციური პარტია არის ნაციონალური მოძრაობა. იყო ეს თქვენთვის მოსალოდნელი პასუხი, რომ ეს ოპოზიცია მუდამ საუბრობს რომ მართველი გუნდის ცდელობაა რომ განადგუროს თავ საკუთარი ოპონენტები. ეს არ ჩანს ამ კლუბებიდან გამომდინარე, თურმე არ ცდილობთ კარგად შეიძლება ესე ვთქვათ საზოგადოებას. ვერ გაუმართლეთ იმედები ამ თვალსაზრისით, არავინ არ ცდილობს კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ იმე განადგურო ოპოზიციური ძალა, იმიტომ რომ არის პარლამენტში საკმაოდ უკე წარმოდგენილი, სამწუხაროდ არესწრებიან ახლა ბოლო პერიოდში სესიებს და საკომიტეტო მოსმენებს, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგი კვირა არის რიგარეში სესიების კვირა და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები გვაქვს და იმედი მაქვს, რომ ბატონი გოკა და ქალბატონი ირმა შემოგვიერთებიან და გავაგრძელებთ მუშაობას. საზოგადოებრივი კვლევები ჩვენ მეისერ ვრჩები იმაზე, რომ თავი საზოგადოებრივი კვლევა მაინც არჩევნებია და ბუნებრივია ყველა არჩევნები გამოხატოს თავად დამოკიდებულების საზოგადოებას, მაგრამ ეს ბუნებრივია, ეს ტენდენციები სახეზია და გასათვალისწინებელია. რაც შეეხება მხოლოდ და მხოლოდ იმ სამსახურიდან გაშვების ფაქტეს, მეც პირადად გეტყვით, რომ არასასიამოვნოა, რა თქმა უნდა, არავინაც არავის არ უხარია, რომ ვინმე სამსახურს დაკარგავს და აქ არანაირი რევანშის ხასიათი ამას არ აქვს. უბრალოდ პრეზიდენტის ფუნქციებიდან და ახალი კონსტიტუციური წყობილებიდან გამომდინარე, პრეზიდენტთან აღარ არის დაკავშირებული იმდენი გაბერილი შტატები და ის, რაც ქონდა ყოფილ პრეზიდენტ სააკაშვილს. ესეც მოხდება, იმიტომ რომ აღარ ჭირდება ხელო ფუნქციები, როდესაც პრეზიდენტი განკარგავდა მთლიანად თელ ქვეყანას, ამიტომ გამომდინარე ძალიან ბუნებრივი პროცესია რეორგანიზაციის ტიპისაც, რომ რა თქმა უნდა არ არის კარგი და ხალხი საერთოდ საუბრობს ხოლმე დღევანდელი ხელისუფლება იმ ძიმე მემკვიდრეობაზე, რომელიც ერგო წილად. მე იმ მემკვიდრეობაზე ვისაუბრებ, რომელიც ქალბატონ თამარს გამორჩა. ჩვენ რა მემკვიდრეობა დაგხვდა? არც ერთი სახელმწიფო ინსტიტუტი არ მუშაობდა პრაქტიკულად. და არც ერთი სტრუქტურა არ მუშაობდა. შესაბამისად, იმდროინდელი სტრუქტურების თავიდან ჩამოყალიბების, იმდროინდელი საშტატო განრიგების თავიდან ჩამოყალიბების და წარმოიდგინეთ 180 ჩვენ ბიუროკრატია შევამციეთ 8ჯერ, ქალბატონო თამარ, 8ჯერ შევამციეთ ბიუროკრატია. თქვენ თუ ბიუროკრატიის შემცირება გიდეთ, კიდე უფრო კი ბატონო ხარს დაგიჭერთ. ხარს დაგიჭერთ ბიუროკრატიის შემცირებაში, ოღონდ ესე ნუ იზამთ, რომ 7000 TI-ის რეპორტში როგორც იყო ხა, 7000 ადამიანი გაუშვეს სამსახურიდან და კონკურსის წესით ასაყვანს თანამდებობებს და არც ერთი კონკურსის წესით არ აუყვანეთ. პირდაპირ ქართული ოცნების აქტივისტები დანიშნეს გაშვებული ადამიანების ადგილას. NDI-ის კვლევებს რაც შეეხება. NDI-ის კვლევებს რაც შეეხება. ესეთი ტიპის ბრალდებები. Transparency International-ის ანგარიშია, შეგვიძლია ნახოთ. თქვენ ხო ენდობით თქვენი ყოფილი კოლექტივების ანგარიშს. და რაც შეეხება მას რა ქვია? NDI-ის კვლევებს. NDI-ის კვლევებს მაჩვენა სულებით ბუნებრივი რაღაცაა, იმიტომ რომ არჩევნებში შარშან გამარჯვების და წელს გამარჯვების მერე მოსახლეობის უმრავლესობის ბოლოდინები არის დაკავშირებული მართველ გუნდთან, მისგან ეთხოვენ პასუხებს შეკითხვებზე, შეკითხვა უმუშევრობასთან დაკავშირებით, შეკითხვა ეკონომიკასთან დაკავშირებით, სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს ბუნებრივი ზრდა არის ბოლო, აი რა ვიცი, 20 წლის კვლევები რომ ამოიღოთ, ყოველი არჩევნების შემდეგ გამარჯვებული გუნდის მონაცემები იზრდება და ეს სრულებით ბუნებრივი არის, მაგრამ ძალიან სწრაფად ვარდება ხოლმე მერე იმ შემთხვევაში, თუ მთავარ შეკითხვებზე არ არის ადეკვატური პასუხები. თუ ის გარღვევა, რომელიც ჯერჯერობით თავის თავზე ვეგზნოს მოსახლეობა, 1 მილიარდიანი გარღვევა ბიუჯეტში და მილიარდნახევრიანი ვალი შემდეგ წელს, თუ ეს უკვე ადამიანებმა იგზნეს თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში, არა მხოლოდ თქვათ იმ კომპანიებმა, რომელიც გაჩერდნენ, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურული პროექტები არ განხორციელდა, არა მხოლოდ იმ ბიზნესებმა, რომელიც ვერ მუშაობენ, იმიტომ რომ შეკვეთები აღარ არის, არამედ თუ მასობრივად უკვე სოციალურ პროექტებზე გადავიდა ის, რისი ტენდენციაც არის ბატონი ხადურის და სხვა უწყებების მუშაობის შედეგად და მთლიანად ეკონომიკური გუნდის კატასტროფული პოლიტიკის შედეგად. მაშინ რა თქმა უნდა ეს რეიტინგი ძალიან მკვეთრად დაეცემა დაბლა ეკონომიკური მაჩვენებლების მიხედვით, მაგრამ დღეს მოლოდინები და ნდობა არის და ძალიან სამწუხარო თუ იქნება ის, თუ ამ მოლოდინებს და ნდობას მართველი გუნდი დახარჯავს, ამ კრედიტს დახარჯავს ოპოზიციის განადგურებისთვის დათმობილ რესურსებზე და სხვაზე თუ არაფერზე არ იზრუნებს და არ დახარჯავს იმაზე, რომ ინფრასტრუქტურა გააუმჯობესოს, არ დახარჯავს იმაზე, რომ პრობლემები მოაგვაროს, ბიზნესმენი საშუალება მიცეს, რომ განვითარდეს და ასე შემდეგ და ასე. კი ბატონო, მოძა იკვლევი და როგორია, შეიძლება თუ არა ამ რეიტინგის ასე თქვა, გაბედულებას მისცემს მხოლოდ ოპონენტების დევნაში. კი ბატონო, უპასუხე და უნდა დავასრულოთ ამ კითხვას პარლამენტში. ოპონენტები რომ რაღა დევნის საკითხები წინაპლანზე წამოწიონ, რა თქმა უნდა ეს კვლევები ჩვენ პასუხისგებლობას განიჭებს.
ტვირთია თავისთავად, იმიტომ რომ არანაირი ჰედონისტური განწყობები არ აქვს ჩვენ ხელისუფლებაში ყოფნით განსხვავებით გასულ წლებთან. თქვენ არა ბატონო 150000 მანქანებს ხედავთ მასობრივად. კარგი, ავტობერის შემთხვევაში და გავაკეთეთ ეს დაგვაგვარი მასობრივად. დრო ხელისუფლება ადგენს სტანდარტს, როგორი შეიძლება შეიძლება საერთოდ სახელმწიფო დაწესებულებები. ესენი არ ყოფილა აქამდე 5 მილიონი ამ თვეში უკვე დაიხარჯა. კი ბატონო, დაასრულეთ. საზოგადოება და ხელისუფლება იმას რაც ჩვენ გავსაზღვეთ არის სოციალური პაკეტი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, 313 მილიონი ლარით იზრდება ჯანდაცვისა სოციალური ბიუჯეტი, 85 მილიონი ლარამდე იზრდება განათლების ბიუჯეტი, 22 მილიონი ლარით იზრდება სოფლის მეურნეობის ბიუჯეტი. დავიწყოთ იქიდან, რომ სოფლის მეურნეობა აგროსესხები სამელერეც საქმიანობ პრაქტიკულად მოგვარდება მთელ ქვეყანაში და საგაზაფხულო საქმიანობის მზადება კიდევ იქნება ძალიან პრიორიტეტული თემა. რაც შეეხება განათლების სისტემას, პროფესიული განვითარების საკითხი იქნება პრიორიტეტული ამ 85 მილიონიდან. დაფინანსდება ასევე მომავალ წელს ისე უფასო ისინი წიგნები ბავშვებისთვის, სასწავლებლები და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან პრინციპული თემები და პენსიები, რომელიც ჩვენ გავზარდეთ და საზოგადოება და ხალხი. ანუ ბიუჯეტი შეიძლება ამ ყველაფრის. და ეს არის 9 მილიარდ 80 მილიონი ბიუჯეტი დამტკიცდა, რომელიც დაამტკიცა საქართველოს პარლამენტმა თვითკიდევაც, რომ ესეთი გამჭვირვალე ბიუჯეტი არ ქონია სახელმწიფოს. რა თქმა უნდა ძალიან ნათელი და ძალიან იმიტომ რომ ესე და თქვენ ქონდათ გაუთვალისწინებელი ხარჯები, რომელიც არ კაცმა არ იცის ად მიდიოდა. როგორ ხარჯები ეს იყო? კლასიფიკაცია წერია სხვა საქონელი და მომსახურება. ხედავთ რომ ესეთი რამე არის? აბსურდო ღია. ტრანსპორტ გამჭირვალე ტრანსპორტ 50 მილიონი მანქანებში თქვენ რა ტრანსპორტ გიწევთ? რა შეეხება ვალის აღებას? გეთახვე და ვალს ვიღებთ, მაგრამ იმაზე მეც ვისტუმრეთ, ვიდრე ვიღებ. ესე სამაში დამეთახმეთ. გასტუმრების თვალსაზრისით, ვალის გასტუმრების თვალსაზრისით არამიდის კონფლიქტი შემდეგ იყო ეს გაწყვეტილება მიღებული და ნუ გეგმა თუ არა დატოვების შესახებ არ მიგვიღია გადაწყვეტილება და ბრუნდებით თუ არა უკან ეს ჯერ კიდევ არის მსჯელობის საგანი ჩვენ თვლით რომ ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია რომელიც დარბაში მოხდა ჩვენთვის არის ძალიან სამწუხარო რომ ვერ მოვისმინეთ მკვეთრი გამიჯნა ჯაჭლიანის განცხადების უმრავლესობის სხვა წევრების მხრიდან ანუ კონკრეტული მოთხოვნა არსებობს თუ არ არსებობს დაბრუნებისთვის დრო აღარ არის. შეიძლება არის უმრავლესობის პარლამენტის თავმჯდომარე, რომელმაც თქვა რომ მე რომ შემეძლო საბავშვო ბაღის დირექტორი არა ვარ. სიამოვნებით გამოცხადდი ეს ხო. ამაზე მეტი ხო რა უნდა გააკეთოს პარლამენტის თავმჯდომარემ ამასთან დაკავშირებით თემა ინტერესს. ხო, თქვა რომ ისეთ რა უნდა გააკეთოს, როცა პარლამენტის წევრი და უმრავლესობის ერთ-ერთ სახეთ იქცა უკვე ბატონი ჯაჭვიანი ლაპარაკობს კრიმინალური დაჯგუფების სახელით პირდაპირ დარბაში ემუქრება ყოფილ შინაგანს. არა, არ ემუქრება. ეხლა ისევ აქვს სხვა თემაზე. აღარას ადრე ოჯახზე შური ზიებაზება. მოდი, ჩემი კითხვა შევაჯამოთ, კანი პასუხი და დაწელობა იყო. მინდა შეიძლება მოსაწონი ნამდვილად არის, მაგრამ თქვენ ეხლა აბსოლუტურად სხვა მიმართულებით მიგხავთ ეს საუბარი და ჟესტიკულაცია დაინახეთ. მე ვისურვებდი რომ ჟესტიკულაცია რამ გამოიგო. უმრავლესობა და უმცირესობა ორივე გასხდეს პარლამენტის სამათა დარბაში და იგაგზავნეს დებატები და კამათი. დაუბეგრავი მინიმუმი დაუბრუნდება 1 აპრილი და ყველა მოქალაქეს რომელიც 500 ლარამდე იღებდა ხელფას 360 ლარი ზოდენობ დაახლოებით 200 მილიონი ბიუჯეტი გათვლით ამ თემებზე უკვე სხვა დროს და სხვა გადაცემაში სიამოვნების ბიუჯეტის თემაზე გვექნება დებატების შექმნა პრობლემებია ამ პროცესსა და დაგხმარებით მთავრობასო ეს თანხმდიანად დაბრუნდეს დიდი მადლობა თურა ბაბაშვილი ბიუჯეტი მართლა არ ქონია 900 მილიონით ბოლო 9 წელიწადია ბიუჯეტი არ გარკვეულა 900 კერა ამას თავისი წინაპირობები აქვს წინა ძინეს ასურის ისეთი ზურა ბაბაში და კორძაია ირმა ნადირაშვილი და გიორგი გაბაშვილი პასუხობდნენ ჩვენ შეკითხვებს ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმრები მომეცი საშუალება რომ უბრალოდ დავუჩინოთ მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად მომავალ პარასკევს ჩვენ კლავ შევხვდებით წლის ბოლო გადაცემით ერთმანეთს და მე როკვე 2014-ში განვაგზავნოთ პოლიტიკურ ტოკ-შოუს ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმრები ნახვათ ძალიან დიდი მადლობა